მოგესალმებით ყველას. ევროპის საინვესტიციო ბანკმა ტრანსადრიატიკულ გასადენს მილიარდ 9 ევროს სესხი გამოუყო. ტაპი 40 მილიარდ დოლარიანი ეგრეთ წოდებული სამხრეთ გაზის დერეფნის პროგრამის ნაწილია, რომლის განვითარებითაც საქართველოც არის დაინტერესებული რბილად არის ნამდვილად ნათქვამი. რბილი ლუდის გარეშე 870 კილომეტრიანი ტრანსადრიატიკული გასადენი ეგრეთ წოდებული სამხრეთის დერეფნის ნაწილია. გასადენი აზერბაიჯანულ შახდენის ორს უკავშირდება. შესაბამისად ჯამში სამხრეთის გაზის დერეფანი გაივლის საქართველოს, თურქეთს, საბერძნეთს, ალბანეთს, ადრიატიკის ზღვას და მოამარაგებს იტალიას. სამხრეთის გაზის დერეფანი რამდენიმე პროექტს მოიცავს, მათ შორის არის საქართველოზე გამავალი სამხრეთ კავკასიური მილსადენი. ეს გაცილებით ნათლად დაგანახებთ ყველაფერს, რომლის გაფართოება და გაძლიერება მოხდება. ასევე არის თურქეთზე გამავალი ტრანსანატოლიური მილსადენი, ტანაპის სახელად ცნობილი და ბოლოს არის ტაპი, რომელიც ტრანსანატოლიურ მილსადენს ებმის თურქეთიდან. შემდეგ უკავშირდება საბერძნეთს, ალბანეთის გავლით. სხვათა შორის ყველაზე საქმიანებო მინდა გითხრათ, რომ ამასთან დაკავშირებით წერს როიტერსი, რომ სამხრეთის გაზის დერეფნის ფარგლებში 2020 წლისთვის ევროპა დაახლოებით 16 მილიარდ კუბურ მეტრ ბუნებრივ აირს მიიღებს. იტალია დაახლოებით 10 მილიარდ კუბურ მეტრ გაზს მიიღებს. ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტმა ენდრიუ მაკდოუელმა როიტერს უთხრა, რომ ტაპის პროექტი ევროპას ბუნებრივი აირით მიღების დივერსიფიცირებაში ეხმარება. ტაპი იქნება პირველი არარუსული გასადენი, რომელიც ევროპის ტერიტორიაზე ტრანზიტს განახორციელებს, თუ არ ჩავთვლით ალჟირის კორიდორს, რომელიც დაახლოებით 10 წლის წინ გაიხსნა. წარმატებები ამ მართლაც გამორჩეულ და უმნიშვნელოვანეს პროექტს. კიდევ ერთი ამბავი მინდა გითხრათ, ლეონიძის ქუჩაზე მდებარე ეროვნული ბანკის ყოფილი შენობა, გამორჩეული და მშვენიერი, გასული წლის ზაფხულში საგარეო საქმეთა სამინისტროს გადაეცა. შენობაში სექტემბრიდან სარემონტო სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც იანვარში უნდა დასრულებულიყო. ხელშეკრულების მიხედვით სარემონტო სამუშაოებს კომპანია ინსი ახორციელებს, რომელმაც ბადის გაგრძელება 3 თვით ითხოვა. დამატებითი სამუშაოების მიზეზი გახდა ხელშეკრულების დროს გარკვეული სამუშაოები, რომელიც გათვალისწინებული არ გახდათ. მოკლედ, საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კომპანიის მოთხოვნა დაკმაყოფილდა და შენობის რეაბილიტაცია გაზაფხულზე დასრულდება. ეს არის რეაბილიტაციის მხოლოდ ერთი ნაწილი, დაგეგმილია ასევე დამატებითი კორპუსის მშენებლობა, რომლის დასრულების შემდეგ აღნიშნულ მისამართზე საქმიანობას ჩვენი foreign office-ი შეუდგება, თუმცა როდის მოხდება ეს ჯერჯერობით უცნობია. ასე აცხადებენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. შენობის რეაბილიტაცია ჯამში 10.476.480 ლარი დაждდა. ესე კაპიკი თulis BMG ყველაფერს რა. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა როიტერსთან ინტერვიუში 2018 წელს 3%-იანი ინფლაციაც დაადასტურა. კობა გვენეტაძემ სააგენტოსთან განაცხადა, რომ ბანკი საშუალო ვადიან პერიოდში მონეტარული პოლიტიკის ზომიერ შერბილებას გეგმავს. ამ დროისთვის დაზუსტებული რაც გვაქვს 2017 წლის წლიურმა ინფლაციამ 6.7% შეადგინა, რითაც ეროვნული ბანკის მიერ 2017 წლისთვის დადგენილ 20%-იან მიზნობრივ მაჩვენებელს გადააჭარბა, თუმცა ეს ანონსირებული და წინასწარ თქმულიც იყო. 2018 წლის იანვარში წლიური ინფლაციის მაჩვენებელი უკვე 4.3%-მდე შემცირდა. სასაქონლო ჯგუფებიდან გასულ წელს ყველაზე მეტად 17.9%-ით თამბაქო და ალკოჰოლური სასმელები გაძვირდა. წლის დასაწყისში საქართველოში წლიური ინფლაცია, როგორც გითხარით, 4.3%-ზეა, იანვარში კი წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 0.6%-ი შეადგინა. სხვათა შორის ევროზონაში ინფლაცია 1.3%-მდე არის შემცირებული. ამავე პერიოდში ინფლაციის დონე შემცირდა რუსეთში, ყაზახეთში და თურქეთშიც. აგერ ნახავთ უკვე გრაფიკებზე, რომელზეც იზრუნა დავით ქართველიშვილმა და ჩვენმა ახალმა ანალიტიკოსმა ნიკოლოზ შელიამ. რუსეთი 2.2%-ზე არის, როგორც მოგახსენეთ, ყაზახეთი 6.8%, თურქეთი 10.4%, სომხეთში ინფლაციის დონე იანვარში 2.7%-მდე გაიზარდა.
აი გამწვანებელს რასაც ხედავთ, ეს ნიშნავს მზარდ, ასე ვთქვათ, მაჩვენებელს ინფლაციისას. გასული წლის ბოლოს ბელორუსში ინფლაციის დონე შემცირებულია 4.6%-მდე, აზერბაიჯანში შემცირდა 7.8%-მდე, ხოლო უკრაინაში კვლავ ულმობელის დაარით 13.7%-მდე. იანვარში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი გაიზარდა უკრაინაში 16%-მდე, ხოლო ყაზახეთში 19.7%-მდე შემცირდა. დანარჩენ ქვეყნებში ცენტრალურმა ბანკებმა საპროცენტო განაკვეთი უცვლელი დატოვეს. მიმდინარე წელს საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოში 4.2%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს. ამასობაში სავალუტო ფონდმა ის რეფორმები დაასახელა, რომელიც მათი შეფასებით საქართველოში ცხოვრების დონეს გააუმჯობესებს. საქართველოში ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით არსებული პოზიტიური ტენდენციების საშუალებას იძლევა მობილიზდეს ადგილობრივი დანაზოგი, გაიზარდოს კერძო ინვესტიციები და მოხდეს ეკონომიკის შემდგომი დივერსიფიცირება. რეფორმები საჭიროა საშუალოვადიანი ზრდის დასახალისებლად, სამუშაო ადგილების შესაქმნელად და ცხოვრების დონის გასაუმჯობესებლად, აღნიშნულია SSFS ინფორმაციაში, რომელიც მათი მორიგი მისიის სამუშაო მისიის დასრულების შემდეგ გამოაქვეყნეს. პრეს-რელიზის მიხედვით, თბილისში სტუმრობისას მისიამ საქართველოს ხელისუფლებისთან იმ სტრუქტურული რეფორმების განხორციელების მიმდინარეობა განიხილა, რაც მაღალ, მდგრად და მეტად ინკლუზიურ ზრდას შეუწყობს ხელს. ხელისუფლებამ გადადგა ნაბიჯები საქართველოს შემოსავლების სამსახურის გაძლიერების, კაპიტალის ბაზრების განვითარების, ხელშეწყობის და ფინანსური უსაფრთხოების სისტემების დახვეწის მიმართულებით, ასევე პარლამენტს წარედგინა კანონპროექტები კერძო საჯარო პარტნიორობისა და საპენსიო რეფორმის შესახებ. ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით არსებული პოზიტიური ტენდენციები კი სრულად იძლევა იმის საშუალებას, რომ ადგილობრივი დანაზოგი გაჩნდეს უფრო მეტად, გაიზარდოს კერძო ინვესტიციები და მოხდეს ეკონომიკის დივერსიფიცირება. ეს რეფორმები კი საჭირო არის საშუალოვადიანი ზრდის დასახალისებლად, სამუშაო ადგილების შესაქმნელად და ცხოვრების დონის გასაუმჯობესებლად. ესეც ამონარიდი სავალუტო ფონდის განცხადებიდან. მოკლედ ორგანიზაციის ფონდის მისიის შემდეგი ვიზიტი თბილისში პროგრამის მეორე მიმოხილვის ფარგლებში აპრილის თვეში შედგება. სხვათა შორის ანგარიშზე და არა მხოლოდ სავალუტო ფონდის წარმომადგენლობასთან სატელევიზიო ინტერვიუს ნინო კვინტრაძე ამზადებს, აუცილებლად უნდა დაელოდოთ ანალიტიკას. კიდევ უამრავი ექსკლუზიურად საინტერესო თემა მოგიმზადა ელენე კვანჭილაშვილმა. ეს ანალიტიკა პარასკევს შუადღეს და გვიან საღამოს TV პირველზე. მთავრობის ინიციატივა ხუთჯერ შემცირებული ბრუნვის გადასახადი და ხუთჯერ გაზრდილი ზღვარი მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე მეწარმეებისთვის, რომელსაც მხარი პარლამენტმა უნდა დაუჭიროს. რატომ დღეს და რა შედეგებს ელოდება მთავრობა საგადასახადო შეღავათების გაფართოებით? სპეციალურად ამ საკითხისთვის გამართული პრესკონფერენციის შემდეგ ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძე ანალიტიკის პირდაპირ ეთერში. საერთაშორისო სავალუტო ფონდის წარმომადგენელი საქართველოში ანალიტიკას ექსკლუზიურ ინტერვიუს აძლევს. ჩვენი ჟურნალისტის ნინო კვინტრაძის კითხვები და ფრანსუა პეშოს პასუხები ჩვენი მაყურებლისთვის. რა შემთხვევაში ექნება უცხოურ კომპანიას ქართული მიწის შეძენის უფლება? ორგანული კანონის პროექტის თეზისებს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე ექსკლუზიურად ანალიტიკას უმხელს და ინვესტორთა საბჭოს პრეტენზიებსაც პასუხობს. ინვესტორთა საბჭოს ინფორმაცია არ ქონდა მიწის შესახებ, პრემიერთან კი არა, ჩვენთან უნდა მოსულიყვნენ და ჩვენ აუხსნედით თუ რაზე მუშაობთ. საქართველოს შეიარაღებული ძალების პირად შემადგენლობას ფეხსაცმელს თურქეთში შეუკერავენ. თავდაცვის სამინისტრომ თურქულ კომპანია იაკუპოღლუსთან ხელშეკრულება უკვე გააფორმა. ჩვენი ჟურნალისტი დიანა ვაშაყმაძე მიჰყვა თურქული კომპანიის გზას ტენდერიდან ხელშეკრულებამდე. აღმოჩნდა, რომ პრეტენზიები სხვა კომპანიებს აქვთ, მხოლოდ ექსკლუზივები და მხოლოდ ის, რასაც გავლენა აქვს ბიზნეს გარემოზე. ანალიტიკაში ელენე კვანჭილაშვილთან ერთად. პარასკევის ანალიტიკას დღევანდელ ეთერში აუცილებლად დაეთმობა დრო მთავრობის
ახალ ინიციატივას, რომელიც საქმიანი დილის მაყურებელს გუშინ უთენია დაუანონსეთ და მალევე პრემიერ-მინისტრმა თავრობის ხდომაზეც ისაუბრა, გიორგი კვირიკაშვილმა მინისტრთა კაბინეტს მამუკა ბახტაძის უწყების ინიცირებული კანონპროექტი გააცნო, რომლის მიხედვითაც შემუშავდება ახალი საგადასახადო სისტემა მცირე მეწარმეებისთვის და შეღავათიანი საგადასახადო რეჟიმიც დაწესდება. ინიციატივით 5%-დან 1%-მდე შემცირდება ბრუნვის გადასახადი, გარდა ამისა მცირე ბიზნესად ჩაითვლება არა 100,000 ლარამდე ბრუნვის მქონე საწარმო, ეს თანხა 500,000 ლარამდე იზრდება. პრემიერის თქმით, ეს შეუმსუბუქებს მცირე მეწარმეებს ბიზნესის წარმოების პროცესსა და ხელს შეუწყობს ახალი საწარმოების შექმნას. დანარჩენი დეტალებისთვის კი ცხადი ანალიტიკას უნდა დაელოდოთ. 3 საათამდე კი სანამ მივალთ, დღე საქმიანად უნდა დაიწყოთ. ვატყობ ტრადიციულად და ეს ძალიან მახარებს, არ ხართ ცოტა და ახლა იმ წერილს მინდა გამოვეხმაურო, რომელიც გუშინ BMG მიიღო. მისი შინაარსიდან გამომდინარე გადავამოწმე ინფორმაცია და აღმოჩნდა, რომ ელექტრონული პოსტით მიღებული შეტყობინება არც ეგრეთ წოდებული სპამი ყოფილა და არც ბოროტი ხუმრობა. კომპანია მეგატექნიკა ბოლო პერიოდში ბიზნეს ობიექტების ხშირი ძარცვის და დაყაჩაღების გამო ჩივის. წერილის ავტორი აღნიშნავდა, რომ მეგატექნიკის საბურთალოზე მდებარე ფილიალი არასრულწლოვანებმა ბოლო 1 თვის განმავლობაში უკვე მეორედ გაძარცვეს. პრობლემაში უკეთ გასარკვევად ტრადიციულად სატელეფონო ჩართვას განვახორციელებთ, ოღონდ ამჯერად უკვე მეგატექნიკას დირექტორს ნინო გაბუნიას ვთხოვთ კონტაქტს და კომუნიკაციას. მე მას მივესალმები, დილა მშვიდობის ნინო. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ხაბატონო ნინო, ცოტა მეტი რომ გითხრათ ამასთან დაკავშირებით, წერილი და გამოხმაურება საკმაოდ ემოციური იყო. თქვენ აღნიშნავდით, რომ კრიმინალის ესეთი მოზღვავება, რაც ბოლო პერიოდში შეინიშნება 90-იანი წლების შემდგომ არ გახსოვთ. დიახ, მეგატექნიკა 22 წელია უკვე რაც ბაზარზეა და ნამდვილად მსგავსი შემთხვევა არ გვახსენდება. ესე იგი, ბოლო 1 თვის განმავლობაში ორჯერ დაფიქსირდა ძარცვის ფაქტი. თან რამდენადაც ვიცი, იგივე უბანში მიმდებარე სხვა სავაჭრო დაწესებულებებიც გაიძარცვა. ჩვენი მხრიდან მაღაზია აღჭურვილი გვაქვს თანამედროვე დაცვის სისტემებით, კამერებით, იცავს დაცვის პოლიცია, თუმცა როგორც ჩანს ეს არ არის საკმარისი. საკმარისი არ არის იმის გამო, რომ ამ ყველაფერში არასრულწლოვანები არიან ჩართულნი, რომელზეც უბრალოდ ფორმალობებიც რო დავიცვათ, ელემენტარულად კანონიც არ წდება, თუ ამის მიზეზი რაიმე სხვა არის, ეჭვი გაქვთ რაიმეზე? ფაქტი, როგორც კი მოხდა, გამოვიძახეთ საპატრულო პოლიცია, მოვიდნენ კრიმინალისტები, მათ ძალიან კარგად იმუშავეს, ვერაფერს ვიტყვი, თუმცა აი პირველი ფაქტიდან უკვე 1 თვეა გასული და გამოძიება წინ არ წასულა. ვერ დავაბრალებ ბოლომდე ალბათ საპატრულო პოლიციის მუშაობას. მათ აი თავიდანვე თითქოს რაღაცა ძალიან მონდომებით ეცოდნენ ყველაფრის გაკეთებას. თუმცა ფაქტია, რომ წინ ვერ წავედით. რაც მთავარია, მეგატექნიკის ტექნიკური ეკიპირებიდან გამომდინარე, მე ვთხოვ საეთეროს, რომ დააბრუნოს ის კადრები, რომელიც ახლა გადიოდა, აღბეჭდილი არის ძარცვის თითქმის ყველა ფაქტი, ხო? ასეა, ხალბატონინო? დიახ, კი ბატონო. კარგი, ერთი შეკითხვა მაქვს. ეს ყველაფერი გასაგებია, რომ თქვენ თანამშრომლობთ სამართალდამცავ ორგანოებთან. უბრალოდ ამ ყველაფერმა არანაირი გამსწრობა აღარ პოვა, თქვენ არ გაქვთ არანაირი პასუხი, მოხდა თუ არა ამ ადამიანების დაკავება, მაგრამ დაკავება არ ნიშნავს, რომ მათ რაიმე სასჯელი მიეზღუებათ, იმიტომ რომ როგორც თქვენც მიდასტურებთ, საუბარია სავარაუდოდ არასრულწლოვანებზე. ხო, ჩვენთვის გაურკვეველი ამ ეტაპზე გამოძიების პროცესი რა მდგომარეობაში არ ვთვლობთ ინფორმაციას პროგრესის შესახებ. თუმცა ჩვენ ყოველთვის ღია ვართ თანამშრომლობისთვის და მზად ვართ დავეხმაროთ გამოძიების პროცესს. ის რომ არასრულწლოვანები არიან, ამასაც ვასკვნით ვიდეო კამერაზე დაფიქსირებული ჩანაწერიდან.
არის თუ არა რაიმე ისეთი ქალბატონინო, რაც მეგატექნიკას პირადად თქვენ, როგორც მეგატექნიკის ტოპ მენეჯერს, შეგიძლიათ დამატებით, ასე ვთქვათ, არ ვიცი, დაეხმაროთ გამოძიებას საიმისოთ, რომ პროცესები დაჩქარდეს? ჩვენ როგორც მოგახსენეთ, მზად ვართ და ღია ვართ ყველანაირი თანამშრომლობისთვის. ჩვენ ასევე მოვინდომეთ, რომ ეს ამბავი გახმაურებულიყო, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ეს მხოლოდ ჩვენთან არ არის ასეთი ფაქტი დაფიქსირებული და იმედი გვაქვს, რომ უფრო მეტი ყურადღების ქვეშ მოექცევა ესეთი ფაქტები და უფრო ქმედითი რეაგირება მოყვეს სახელმწიფო უწყებებისგანაც. ფიქსირდება თუ არა ანალოგიური ფაქტები, რაიმეს მოგივიდა თუ არა, თქვა თქვენ რაიმე ინფორმაცია სხვა უბნებიდან, სხვა რაიონებიდან, ან რა ვიცი რა გითხრათ, საქართველოს სადაც მომატებული არის კრიმინალის ამგვარი ფაქტები. ჩვენ რამდენადაც ვიცით, იგივე უბანში ჩვენს გვერდზე მაღაზიებში არის ავეჯის მაღაზია და სხვა მაღაზიები, სადაც ასევე მოხდა ძარცვა და თანაც არაერთხელ განმეორებით, ისევე როგორც ჩვენთან. ანუ ამას რაღაცა მუდმივი ხასიათი მიიღო ქალბატონინო. კი, თითქოს ესე ჩანს და რა ვიცი, ჩემი შეხედულებით საკმაოდ მზარდი სტატისტიკაა. გასაგებია. მადლობა, მე წარმატებას უსურვებ ნინო გაბუნიას და მეგატექნიკას, წარმატებას უსურვებ ყველა ბიზნესს და მადლობა მათ, რომ ისინი აქტიურობენ და არ გვაძლევენ არც ჩვენ და არც შესაბამის სტრუქტურებს მოსვენებას საიმისოდ, რომ პასუხი გაეცეს ყველა შეკითხვებს, მიუხედავად იმისა, რომ კრიმინალი ჩვენი ეთერებისთვის არ არის რაღაც შეიძლება განსაკუთრებული თემა, ჩვენ ყოველთვის პრიორიტეტულად ვაყენებთ მას შემდეგ, რაც ეს ყველაფერი ცხადია ეხება ბიზნესს და საინვესტიციო კლიმატს და ამიტომ ამ სიახლეებზეც აუცილებლად მოვიკითხავთ ამბებს და რა თქმა უნდა, უკლებლივ ყველას თქვენ ჩაგაყენებთ საქმის კურსში. იქამდე კი ვნახოთ რას გიმზადებთ დღეისთვის საქმიანი დილის ერთგულ მაყურებლებს რეგთაიმის ფონზე. 16 თებერვალს საქმიანად იწყებენ ქეთი ებანოიძე, ბექა ბაბუნაშვილი, მარიამ ბეზარაშვილი, ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი, ჩათადი ღმელაშვილი და ეფრემ ურუმაშვილი. წიგნის დროს ნინია მაჭარაშვილი და დათო გორგილაძე, მაია დანელიას უთმობენ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. მშვიდობის გიორგი. აი, სულ საკმარისია. არ არის ამისთვის საჭირო საეთეროს ესეთი მყისიერი და ტრადიციული ემოციური რეაქცია. ეს არის ყველაფერი გავლენა მისი გუშინდელი იუბილეობისადმი და ემზადებიან ბიზნეს სიახლეებისათვის და სანამ ამ ნაწილზე გადავართ, პოზიტიური განწყობა უნდა დავაბრუნოთ. ქართული IT კომპანია Lemontos პროექტი აპლიკაცია Snap5 Facebook ინკუბატორში მოხდა, რაც ნიშნავს იმას, რომ სოციალური ქსელი პროდუქტს გაზეთაში დაეხმარება. პროდუქტი კი არის სოციალური აპლიკაცია, რომელიც საშუალებას იძლევა ინტერაქტიულ რეჟიმში გაკეთდეს ფოტოკოლაჟები და შიგნით ჩაშენებულია მესენჯერის ფუნქციონალიც. ეს იმ შესაძლებლობის ნაწილია, რომელსაც Facebook-ის სტარტაპების დასახმარებელი ფონდი თქმის. თავის მხრივ ფონდი ტექნიკური და ფინანსური ნაწილებისგან შედგება. პირველი ნაწილი შესაძლებელია ტექნიკური დახმარების კუთხით იყოს გამოყენებული. აქ მომუშავე მენტორებს კი პროფესიონალებს პირდაპირ დაუკავშირდეთ და გაიარეთ კონსულტაცია. მეორე ნაწილი ეს არის ფინანსური პაკეტი, რომელსაც იღებ არა თანხის სახით, არამედ იმ პროდუქტებად, რაც შეიძლება დაგჭირდეს. წარმატებები Lemontos Snap-ის ნიჭიერ გუნდს იმედია ბოლომდე მიყვებიან და შესაბამისად Facebook-ის გუნდის საბოლოო დამსახურებულ აღიარებასაც მიიღებენ, რასაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს გაგვიზიარებენ. მეც მინდა Snap-ის შემოქმედებს უსურვო განსაკუთრებული წარმატება და მალე ქონოდეთ საბოლოო აღიარება, როგორც ანალაპიაშვილმა ბრძანა Facebook-ის გუნდისგან. ამასობაში კი 4 შაბათს გიგანტი ინტერნეტ რიტეილერის Amazon-ის კაპიტალიზაციამ ძალიან არ ინერვიულოთ ეხლა $702 მილიარდ მიაღწია. 14 თებერვლისთვის კომპანიის აქციები დამატებით კიდევ 2.6%-ით გაძვირდა და ამან Amazon შესაძლებლობა მისცა პირველად გადაესწრო Microsoft-ის კაპიტალიზაციისთვის. ამ მონაცემებით მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე დიდი კაპიტალიზაციის მქონე კომპანიების სამეული აი ესე გამოიყურება. Apple $859 მილიარდი.
იგი პირველ ადგილს ინარჩუნებს, მეორე ადგილზე არის Alphabet-ი, ეს არის Google-ის მეპატრონე კომპანია, 754 მილიარდი დოლარით და მესამეზე, როგორც უკვე მოგახსენეთ, 702 მილიარდი დოლარით გახლავთ Amazon-ი. აი, ესეთი არის ეს წარმატებული სამეულია. ამასობაში საუდის არაბეთის ბანკები Ripple-თან თანამშრომლობას დაიწყებენ, Ripple-ის მიმდევრები ალბათ ახლა ერთთან ბავშვი არიან სიხარულით მე-9 ცაზე. არაბეთის ფულადი გადარიცხვების სააგენტომ პარტნიორული შეთანხმება გააფორმა Ripple-თან, რომლის ფარგლებშიც ქვეყანაში მოქმედი ბანკები ეფექტურობის გასაზრდელად სწორედ X-Currents გამოიყენებენ. ამის გარდა სამა ქვეყანაში წარმოდგენილ ბანკებთან გაივლის კონსულტაციებს ახალი გადასახადების შემოღებასთან დაკავშირებით. სააგენტო გახდა მსოფლიოში ნომერ მეორე ბანკი ინგლისის შემდეგ, რომელიც X-Current-თან თანამშრომლობას აპირებს. რო ვიცი Ripple-ს რამდენი მიმდევარი ყავს განსაკუთრებით საქართველოში, სადაც ლამის ყოველი მეორე მაინერი არის, წარმომიდგენია მათი სიხარული ამ კრიპტოვალუტასთან და შესაბამის ბლოკჩეინ სისტემასთან გამოყენებასთან დაკავშირებით. ბლოკჩეინზე და კრიპტოვალუტებზე აუცილებლად ვისაუბრებთ გადაცემის ბოლოს, თუმცა ძალიან საინტერესო ამბავი მაქვს კიდევ ერთი გადანახული. ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებით ევროკავშირის ზეწოლის საპასუხოდ გერმანიის მთავრობამ გეგმას განიხილავს, რომლის მიხედვითაც გერმანიის იმ ქალაქებში, სადაც ჰაერი ყველაზე მეტად არის დაბინძურებული, საზოგადოებრივი ტრანსპორტი უფასო გახდება. Deutsche Welle წერს, რომ უფასო ტრანსპორტისათვის გერმანიის 5 ქალაქი შეერჩა, მათ შორის არის ქალაქი ბიონიც, რომლის მერიც ინიციატივას დიდი სიხარულით შეხვდა და ამბობს, რომ კიდევ რამდენიმე სხვა ინიციატივის ხორცს შესხმასაც აპირებს. უფასო საზოგადოებრივი ტრანსპორტის ინიციატივით გერმანიის მთავრობა ცდილობს, რომ მოსახლეობა წაახალისოს სახლში დატოვონ მანქანები და იერონ შესაბამისად საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ყველა ამბავს ისევე როგორც მედალს ორი მხარე აქვს. გერმანიის ტრანსპორტის კომპანიების ასოციაციის მხრიდან ამბავს კრიტიკა მოყვა ასოციაციის თქმით, მუნიციპალური ტრანსპორტის კომპანიების შემოსავლის თითქმის ნახევარი წარმოადგენს ბილეთიდან აღებულ ფულს. ასოციაციის თანახმად ეს თანხა წლიურად 12 მილიარდი ევროა. საბოლოოდ ამ თანხის გადახდა გადასახადის განხორციელებს მოუწევს, აცხადებს გერმანიის ტრანსპორტის კომპანიების ასოციაციაში. აი ეს ზრუნავენ ისინი გადასახადის გადამხდელთა თანხებზე, სამომავლოდ მიმდინარე ხარჯების შეზღუდვა და შემოსავლების მობილიზების გაუმჯობესება კრიტიკულ მნიშვნელობას იძენს სახელმწიფო კაპიტალური ინვესტიციების განსახორციელებლად და ინფრასტრუქტურული გამოწვევების შესამცირებლად. აი ესეთი სერიოზული პრეს-რელიზი მისცეს გერმანიის ტრანსპორტის კომპანიების ასოციაციაში. ამასობაში კი საარსებო მინიმუმი მთელი ლარნახევრით გაიზარდა. საქსტატის განახლებული მონაცემების მიხედვით ჯამი 175 ლარია. ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტის მიხედვით საფრთხის შემცველ სამშენებლო პროდუქციას ბაზრიდან ამოიღებენ. კაბელების მწარმოებელი თურქული კოკკაბლო საქართველოში წაწარმოს გახსნის. სოფლიოში მატარებლების მწარმოებელი ლიდერი შვეიცარიული კომპანია Stadler Rail AG ვაგონ წარმოებელ და ვაგონშემკეთებელ ქარხანას თბილისში ააშენებს. ვერერა რომ მეორეჯერ მიწევს ამ ამბის თქვენთვის თქმა უკვე Stadler-ის პრეზიდენტი პიტერ შპულერი იმყოფებოდა დედაქალაქში და საქართველოს პრემიერ-მინისტრს გიორგი კვირიკაშვილს გუშინ შეხვდა და რეგიონალურ შვილობილი კომპანიის მშენებლობის ასევე მოძრავი შემადგენლობების წარმოების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება და დაგეგმილი სამუშაოები გააცნო. ახალი ქარხანა მოძრავი შემადგენლობებით როგორც საქართველოს რკინიგზას ასევე თბილისის მეტროს უზრუნველყოფს ტექნიკური და კომერციული მიზანშეწონილობის მიხედვით ქარხანა საექსპორტო შეკვეთებითაც დაკავდება. სოფლიოში მატარებლების მწარმოებელმა ლიდერმა შვეიცარიულმა კომპანიამ ინვესტირებაზე მზადყოფნა მიმდინარე წლის ჯერ კიდევ ივნისში გამოხატა, რასთან დაკავშირებითაც Stadler-სა და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს შორის მაშინვე მემორანდუმი გაფორმდა. მშენებლობისთვის დედაქალაქის გარეუბნებში 3 შესაძლო ადგილი განიხილება. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრას კი ფინანსთა მინისტრი მამუკა ბახტაძეც ესწრებოდა, დანარჩენი ამბები ბიზნეს სიახლეებში სულ რამდენიმე წამში.
კაბელების მწარმოებელი თურქული კაბლო საქართველოში საწარმოს გახსნის. საწარმო თბილისში საქნავთობის დასახლებაში სამეწარმეო ზონაში გაიხსნება. პროექტის მხარდასაჭერად კომპანია ქოჩკაბლოს 9502 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთი და მასზე განთავსებული შენობა ნაგებობები გადაეცა. ახალ საწარმოში 50 სამუშაო ადგილი შეიქმნება და წლის განმავლობაში 6 მილიონი გრძივი მეტრი მავთულის წარმოება მოხდება. თურქული კომპანია ქოჩკაბლო ბაზარზე 1972 წლიდან არის წარმოდგენილი. საარსებო მინიმუმი 175 ლარამდე გაიზარდა. ოფიციალური სტატისტიკით სწორედ ეს თანხა სჭირდება არსებობისთვის შრომის უნარიან მამაკაცს. თვიური ზრდა ლარნახევარია, წლიურად კი 8 ლარი და 70 თეთრი. საქსტატის ცნობით საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 293 ლარნახევარს შეადგენს. ერთსულიან ოჯახს მინიმუმ 155 ლარი სჭირდება, ორსულიანს 248 ლარი, სამსულიანს კი თითქმის 279 ლარი. 4სულიანი შემთხვევაში თანხა განისაზღვრა 309 ლარი და 90 თეთრით, 6სულიანი შემთხვევაში კი 412 ლარით და 20 თეთრით. მშენებლობის ნებართვის გაცემის წესში ცვლილებები შედის. მთავრობის ხდომის დაწყებამდე პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ამის შესახებ განცხადება და აღნიშნა, რომ შესაბამისი დადგენილების პროექტს მთავრობის ხდომაზე თბილისის მერი წარადგენდა. გიორგი კვერიკაშვილმა თქვა, რომ ცვლილებები მნიშვნელოვნად მოაწესრიგებს დედაქალაქში მშენებლობის პროცესს. ნებართვის მიღების პროცესშივე იქნება აუცილებელი გამწვანების გეგმის წარმოდგენა, აღრიცხვა იქ არსებული ხეების, ახალი გამწვანების გეგმის წარმოდგენა, ასევე 4000 კვადრატულ მეტრზე დიდი ნაგებობის მშენებლობის ნებართვის მისაღებად საწყის ეტაპზევე იქნება საჭირო სატრანსპორტო კვლევის და სატრანსპორტო რეგულირების სქემის წარმოდგენაც, რაც ასევე მნიშვნელოვანია, რომ გაუადვილებს ჩვენს დეველოპერებს მუშაობას იმ კუთხით, რომ ბოლო და შემდგომ ეტაპებზე აღარ იქნება საჭირო დამატებითი ცვლილებების შეტანა პროექტირებაში. საფრთხეს შემცველ სამშენებლო პროდუქციას ბაზრიდან ამოიღებენ. ამას ითვალისწინებს ეკონომიკის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტი, რომელიც პროდუქციის უსაფრთხოების და თავისუფალი მოძრაობის კოდექსში ცვლილებების შეტანას გულისხმობს. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის გენადი არველაძის განცხადებით, კანონპროექტი გულისხმობს ეტაპობრივად სხვადასხვა პროდუქციის მოცვას, მათ შორის სათამაშოების, სამოქალაქო დაცვის ფეთქებადის საშუალებების, მანქანა დანადგარების მიმართულებით და ასე შემდეგ. არველაძემ განმარტა, რომ კანონის შემუშავებას საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულება ავალდებულებს და ევროპულ კანონთან დაახლოება 2022 წლამდე სრულად უნდა მოხდეს. კანონპროექტი გულისხმობს 3 ღონისძიების გატარებას იმ შემთხვევაში, თუ პროდუქცია საფრთხის შემცველია. ერთის მხრივ პროდუქციის რეალიზაციიდან ამოღება იმ დრომდე, სანამ არ მოხდება პროდუქციის ტექნიკური შეუსაბამობის აღმოფხვრა. მეორე, ბიზნეს ოპერატორის მიერ პროდუქციის რეალიზაციიდან გამოთხოვა თუ დადგინდა, რომ პროდუქცია საფრთხის შემცველია, ბიზნეს ოპერატორს გაფრთხილება მიეცემა. კონკრეტული პერიოდის შემდეგ კი უკვე პროდუქტის ფარული შესყიდვა ხდება და თუ აღმოჩნდა, რომ პროდუქცია კვლავ არ შეესაბამება სტანდარტებს, პროდუქციის რეალიზაცია ჩერდება. და მესამე, ეს პროდუქცია თუ სერიოზული საფრთხის შემცველია, ხდება მისი ბაზრიდან ამოღება. 2017-2018 სასწავლო წელს საატესტატო გამოცდების შეცვლილი ფორმით ჩატარდება. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ტესტირების დასრულებისას მოსწავლე ეკრანზე დაინახავს არა ქულას, არამედ შეტყობინებას იმის შესახებ, გადალახა თუ არა მინიმალური კომპეტენციის ზღვარი. ანუ მიიღო თუ არა მინიმალურ 5.5 ქულაზე მეტი თუ ნაკლები. იმისთვის, რომ გამოშვებ გამოცდაზე ზღვარი გადალახოს მოსწავლემ, დაახლოებით 15 მარტივ კითხვას უნდა გასცეს სწორი პასუხი. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ვებგვერდზე თითოეული საგნისათვის დამატებითი ნიმუშებია გამოქვეყნებული. ნიდერლანდური მედია საქართველოთი ინტერესდება და ჩვენ შესახებ ერთ-ერთ ბეჭდურ გამოცემაში სტატიაც გამოაქვეყნეს, სადაც შეფასეს საქართველოს საექსპორტო პოტენციალი სოფლის მეურნეობაში, ქვეყნის უპირატესობები და ბიზნეს გარემო. როგორია უცხო თვალით დანახული საქართველო და რატომ დაინტერესდა დღეს ჩვენი ქვეყნით ეს გამოცემა, დეტალებზე მარიამ ადამია მოგყვება. მარიამ, დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის. პატარა კავკასიური ქვეყანა შესაძლოა საექსპორტო გიგანტად გადაიქცეს. ასეთი სათაურით გამოაქვეყნა ნიდერლანდურმა გამოცემამ მით ფექით
ჟურნალმა 2018 წლის იანვარ-თებერვლის გამოცემაში სტატია, რომელიც მთლიანად საქართველოსა და სოფლის მეურნეობაში საექსპორტო პოტენციალს მიეძღვნა. რთულია განსაზღვრა ქვეყანა ევროპის უკიდურეს აღმოსავლეთ ნაწილს მიეკუთვნება თუ აზიის უკიდურეს დასავლეთს, თუმცა სწორედ ეს გარემოება გვაძლევს საშუალებას ვთქვათ, რომ საქართველო მდებარეობით საკმაოდ სტრატეგიულ ადგილას იმყოფება. ასევე სტატიაში ვკითხულობთ, რომ ეს ის ქვეყანაა, სადაც მოსახლეობას დაბალი ხელფასები აქვს, თუმცა შექმნილია ხელსაყრელი ბიზნეს გარემო, რომელიც შესაძლოა მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი აღმოჩნდეს ინვესტორებისთვის. მარიამ, აქვე დავამატებ, რომ განსაკუთრებული ყურადღება გამოცემამ ხორცის ინდუსტრიაზე გაამახვილა და ასევე სასიამოვნო ფაქტია, რომ უშუალოდ ქართული კვების პროდუქტების წარმოებელი კომპანიათი დაინტერესდნენ. ანა დაინტერესდა და ინტერვიუს ჩაწერა კომპანიის დირექტორის მოადგილესთან ქეთი ვაშაკეძესთან. სტატიაში ვკითხულობთ, რომ ჩირინამ შესაძლოა მიაღწიოს ინდონის წარმატებას, რომელიც ყველას გაოცებას შეძლებს. წარმატების საიდუმლო თავად წარმატებისაკენ სწრაფოა. კომპანია მუდამ ორიენტირებულია ადგილობრივი წარმოების განვითარებაზე, მათ შორის საკუთარი წარმოების გაზრდა გაფართოებაზე. ეს არის პროდუქცია, რომელიც მთლიანად საქართველოში იწარმოება და ბაზარზე ყოველდღიურად ახალი, ნედლი, ასევე გაყინული ხორცით არის წარმოდგენილი. კომპანია ჩამოყალიბების დღიდან საკმაოდ სწრაფი ტემპით ვითარდება, ფართოვდება და ქმნის წარმატებულ პრეცედენტს თუ როგორ უნდა განვითარდეს აგროწარმოება ქვეყანაში. შემდეგი ნაბიჯი კი წარმომადგენლების თქმით პროდუქციის ექსპორტზე გატანა იქნება. მარიამ, საინტერესოა ძირითადად რომელ ბაზრებს განიხილავს ასევე ჟურნალი საქართველოსთვის და რაზე იყო საერთოდ საუბარი ინტერვიუში? ანა, უშუალოდ კონკრეტულ ქვეყნებზე საუბარი არ იყო სტატიაში, თუმცა ისაუბრეს რუსეთს საქართველოს შორის ურთიერთობაზე და აღინიშნა, რომ ურთიერთობა ორ ქვეყანას შორის საკმაოდ დაძაბულია, რაც გარკვეულ რისკებს შეიცავს ბიზნესის წარმოების პროცესში და ბოლოს მაყურებელს შევახსენებ, რომ კომპანია ჩერინა გარდა ვერტიკალურად ინტეგრირებული საწარმოებისა ფლობს ასევე მიწებს, სადაც უმაღლესი ხარისხის სიმინდი და ხორბალი მოჰყავს. შესაბამისად, კომპანია ნაწილობრივ თავად უზრუნველყოფს საკუთარი წარმოების ნედლეულით მომარაგებას. გარდა საკუთარ მიწაზე წარმოებული ნედლეულისა, ასევე იბარებს და ამუშავებს ქართული ფერმერების მიერ წარმოებულ ადგილობრივ ნედლეულს. ჩერინა არის ასევე კომპანია, რომელმაც საქართველოში პირველმა გახსნა ნედლი ქათმის ჯიხურები, სადაც ბიუბიუს ბრენდის სახელით ყოველდღიურად ხდება მომხმარებლისათვის ნედლი ხორცის პროდუქტების მიწოდება. ასე რომ აქვე დავამატებ, რომ წარმატებებს უსურვებ მე კომპანია ჩირინას და აგროწარმოებას საქართველოს ბაზარზე. ვიცი ახლა რომ ეს ჩემი გამოძახილი განსაკუთრებით BMG-ს გუნდს და მის გამორჩეულ წევრს ელენე კვანჭილაშვილს გაუხარდება. მინდა გავიზია რომ მარიამ ადამიანს აღფრთოვანება ჩირინას შეფასებებზე ჰოლანდიურ მედიაში წარმატება უსურვა ბიუბიუს და მის დამფუძნებელს და მმართველ პარტნიორს ბატონ რევაზ ვაშაკიძეს. მეტი წარმოება და მეტი ესეთი წარმატებული кейსები საქართველოს. ეხლა კი მე მგონი დრო უკვე გავიდეთ ვალუტაზე და სულ მალე დაგიბრუნდებით. მოკლედ 15 თებერვლის ვაჭრობის შემდეგ დოლარი გამყარდა, იგი 2 ლარი და 45 თეთრი ღირს, ცვლილებად 1 თეთერს ოდნა ვაჭარბებს. აგერ ნახავთ, ევროს ფასი 3 ლარი და 6 თეთრი გახდა. ამ შემთხვევაში ვალუტა 4 თეთრნახევრით გაგვიძვირდა, თურქული ლირა ყავს 65 თეთრის ფარგლებშია. ფუნტ სტერლინგის შესაძენად კი 3 ლარი და 45 თეთრი დაგჭირდებათ. კიდევ ერთხელ უნდა ჩაგეჭრა ამ შემთხვევაში და მე 2018 წლის იანვარში ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადებთან დაკავშირებით სტატისტიკა უნდა გავაცნოთ მაყურებელს, რომლის ჯამაც 100 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, 280,3 მილიონი ლარი, რაც 31,1%-ით მეტია 2017 წლის იანვრის ანალოგიური მაჩვენებელზე. უცხოეთიდან ქვეყანაში ფულადი გზავნილების 90%-ზე მეტი იმ 12 უმსხვილეს დონურ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც ასეთი გზავნილების მოცულობა იანვარში 1 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. იმავე 12 ქვეყანაზე გასული წლის იანვარში მთელი ფულადი გზავნილების თითქმის 91% მოდიოდა. ყველაზე მეტი თანხა საქართველოში რუსეთიდან, იტალიიდან და საბერძნეთიდან გამოაგზავნეს. 2018 წლის იანვარში კი საქართველოსთან საზღვარგარეთ 15 მილიონი ამერიკული დოლარი გადაიგზავნა, ნაცვლად 13,3 მილიონი ამერიკული დოლარისა. გასული წლის იანვარში სწორედ ამდენი იყო დაფიქსირებული.
ასეა. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელთაც შემიძლია მხოლოდ შევავსო, ეს სავალუტო მიმოხილვა გახლავთ BGO-ს წევრი საინვესტიციო ჰოლდინგის საქართველოს კაპიტალის ევრობონდების გამოშვების განხილვასთან დაკავშირებით. ჯგუფის ცნობით უკვე არსებობს რამდენიმე პოტენციური საინვესტიციო ბანკი, რომელთანაც საკითხი განიხილება, თუმცა ჯერ არ არის გადაწყვეტილი შედგება თუ არა ტრანზაქცია და საჭიროების მიხედვით ამასთან დაკავშირებით შემდგომი განცხადებები გაკეთდება. BGO ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორის ირაკლი გილაურის განცხადებით საქართველოს კაპიტალ, რომელიც გამოეყოფა საბანკო ბიზნესს, განიხილავს საუკეთესო გზებს, რათა მოახდინოს ოპტიმიზაცია მისი საბალანსე ანგარიშების მოქნილობის და განცალკევების შემდგომ კაპიტალის სტრუქტურის, ამასთან შეისწავლის დოლარში დენომინირებული ევრო ობლიგაციების გამოშვების თემასაც. ამინდის პროგნოზის როა მასანა შემოგთავაზებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. უმეტესად უნალექო დღე გველოდება დღეს თითქმის მთელი საქართველოს მასშტაბით გარემოს ეროვნული სააგენტო კი ყვატყობინებს რომ ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასებისა და შავი ზღვის სამხრეთ-დასავლეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება მაინც მოსალოდნელია. უმეტესად უნალექოდ ჩაივრის დღე აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან იქნება ნისლი და იქროლებს აღმოსავლეთით მიმართულების ძლიერი ქარი. სოხუმში 17 გრადუსი იქნება, ბათუმში 19, ქობულეთში 18 და ფოთში 16 გრადუსი. ქუთაისში მაქსიმალური ტემპერატურა 17 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდში 18, ოზურგეთში დღის განმავლობაში ანალოგიურად 18 გრადუსი იქნება მაქსიმუმ, ონში კი მხოლოდ 13. გორში 11 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში 10, მარნეულში ასევე 10 გრადუსი, რუსთავშიც 10 გრადუსია ნავარაუდები და ახალციხეშიც ანალოგიურად. ბორჯომში მაქსიმალური ტემპერატურა 10 გრადუსი იქნება, ბაკურიანში კი 6. ახალქალაქში დღის განმავლობაში ტემპერატურა მხოლოდ 5 გრადუსს მიაღწევს, სტეფანწმინდაში კი მიუხედავად იმისა, რომ უნალექო დღე იქნება, შესაძლოა იყოს ნისლიც და აქ მაქსიმალური ტემპერატურა 3 გრადუსია ნავარაუდები. თელავში ასევე ნისლია მოსალოდნელი და 8 გრადუსი, რაც შეეხება დედაქალაქს, რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექო და თან ნისლით იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი და ტემპერატურა იქნება მაქსიმუმ 10 გრადუსი. მადლობა ანას, ჩვენ სულ რამდენიმე წუთში ვაგრძელებთ საუბარს Impact Hub თბილისი და კიდევ ერთი საერთაშორისო სტუდენტური კონკურსის პროგრამა სულ მალე სტუმრებთან ერთად და ძალიან საინტერესო დეტალებით. დაგველოდებით. საქართველოს წელს კიდევ ერთხელ უერთდება საერთაშორისო სტუდენტურ კონკურს პროგრამას 25 ქვეყნიდან ერთ-ერთი იქნება სწორედ ჩვენი ქვეყანა, სადაც სტარტ სტუდენტების საგანმანათლებლო პროგრამა აიღებს. კონკურსის ეტაპებში ჩვენი მაყურებელი უკვე მგონია რომ კარგად იცნობს, მაგრამ კიდევ ერთხელ Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელი შეგვახსენებს მას გასული წლის გამარჯვებული გუნდის სამეულიდან ერთ-ერთთან ერთად ქეთი ებანოიძეს Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელს და ბექა ბაბუნაშვილის პროექტის Sign and Sound-ის წარმომადგენელს მასპინძლობთ კიდევ ერთხელ საქმიანი სტუდიაში. მოგვენაყა თქვენთან სტუმრობა. მოგიწევთ ხშირად. ვიწყებთ. როდიდან? დღეს უკვე 5 საათზე გვაქვს გახსნითი ღონისძიება ფაბრიკაში. ღია არის კარი ყველასთვის, ვისაც აინტერესებს დეტალები პროგრამის შესახებ, ყველას შეუძლია დღეს მოვიდეს გახსნით ღონისძიებაზე, ვისაუბრებთ პროგრამის მიმდინარეობაზე და იქნება შესაძლებლობა ყველას დასვან ნებისმიერ სახის შეკითხვა და მიიღონ პასუხები. ისინი ვინც 5 საათზე ვერ ახერხებენ გარკვეული მიზეზების გამო, რა შეგვიძლია უთხრათ იმისათვის, რომ ამ რამდენიმე თვიანი პროგრამის ფარგლებში მათ გქონდეთ ინფორმაცია, რა შეერთვებიან, რა შედეგები შეიძლება მიიღონ და კონკრეტულ შედეგზე ვისაუბრებთ ძალიან მალე. როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს არის საერთაშორისო პროგრამა, 25 ქვეყანა ერთდროულად ატარებს ამ პროგრამას, შესაბამისად მიმდინარეობაც ყველა ქვეყანაში არის ერთი და იგივე. ვიწყებთ ვორქშოპების სერიით, რომელიც უკვე ერთ კვირაში დაიწყება და ჩვენ ამას ჩვენს Facebook გვერდზე ლიმიტირებულია აქ რაოდენობა ჯგუფების. იცით როგორ არის, გვინდა რომ მაქსიმალურად ბევრ სტუდენტს გავწვდეთ. შესაბამისად, პირველი 2 სერია ვორქშოპების უკვე დანიშნული გვაქვს და თუ იქნება დიდი მოთხოვნა, დავამატებთ კიდე დამატებით ვორქშოპები. შესაძლოა გვინდა რომ რამდენი ადამიანია გათვლილი ეს 2 სერია? ეს ამ 2 სერიაზე ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია რომ სადღაც 130-მდე სტუდენტი მოვიცვათ, თუმცა მესამე სერიაც გათვლილი გვაქვს, სადღაც 200 სტუდენტი მაინც გვინდა რომ დავფაროთ 130. წელს ეს უფრო მეტია ვიდრე შარშა? წელს შარშა მყავდა 170 სტუდენტი, წელს გვინდა რომ ამას
გავწდეთ ასე რა მოყვება ვორქშოპებს? ვორქშოპების ნაწილი შედგება 4 თემისგან. ეს არის სოციალურ მეწარმეობაზე ვსაუბრობთ პირველ რიგში, რომ გავაცნოთ რას ნიშნავს ზოგადად იყო სოციალური მეწარმე, მერე ვმუშაობთ იდეების გენერირებაზე, ამის შემდეგ უკვე ბიზნეს მოდელზე და საბოლოო დღეს უკვე ვმუშაობთ ბიზნეს გეგმის შედგენაზე. ამ ვორქშოპების ნაწილის შემდეგ გვექნება გავხსნით პლატფორმა, სადაც მონაწილეებს ექნებათ შესაძლებლობა რომ გააკეთონ განაცხადი და შემოიტანონ ოფიციალურად თავიანთი იდეები. ამის შემდეგ დამოუკიდებელი ჟური იმუშავებს იდეებზე, გადაარჩევს 8 საუკეთესო ფინალისტ გუნდს და ეს 8-ვე გუნდი ჟურიზე შენი ხმა არ გაქვს. ჟურიზეც მოგახსენებთ, ეს სანამ როდესაც მიმდინარეობის შემდეგ გეტყვით ვინ იქნებიან ჩვენი ჟურის წევრები წელს. ესე იგი 8 ფინალისტი გუნდი ივნისში და ივლისში ძალიან აქტიურად იმუშავებენ, ექნებათ ინკუბაცია, სადაც შეძლებენ თავიანთი იდეის დახვეწას და საბოლოოდ უკვე პროტოტიპის მიღებასაც. 2 თვის თავზე ჩვენ 8-ვე გუნდს გადავუღებთ ვიდეოს, რომლის საშუალებითაც მაყურებელი შეარჩევს 1 გამარჯვებულს, ხოლო დანარჩენ 2 გამარჯვებულს შეარჩევს ისევ და ისევ ჟური, ანუ სულ გვეყოლება 3 გამარჯვებული გუნდი. როგორც იყო გასულ წელს და მათ შორის ერთ-ერთი იყო ჩვენი სტუმარი, რომელმაც შექმნა უკვე პროტოტიპით მოვიდა საქმიანი სტუდიაში, მოგვიყევი რა ხდებოდა ჯერ პროცესში, რომელი იყო ყველაზე საინტერესო ეტაპი და მე როგორ მივედით შედეგამდე. ყველაზე საინტერესო ეტაპი ალბათ იყო კონკურსი, რომელიც social impact-მა მოხდა შესაძლებლობა, რომ ჩვენი პროდუქტი მიგვეყანა საბოლოო სახემდე, მათ დაგვინშეს საუკეთესო მენტორები და 2 თვის მანძილზე მოხდა შესაძლებლობა, რომ გვემუშაო პროექტზე და მიგვეყანა სტარტაპის სახემდე მაინც. შემდეგ უკვე ჩვენ როცა უკვე გავიმარჯვეთ და ვივედით ამ შედეგამდე, მქონდა შესაძლებლობა ევროპაში დავსულიყავით 3-ზე და იქ კიდევ უფრო კარგი მენტორები და ისეთი ხალხი დაგვეყოლა, რომელიც კარგად დაგვარიგეს და მოგცეს მითები თუ რა ნაბიჯები უნდა გადაგვეცდა შემდეგში და ეს ყველაფერი ძალიან დაგვეხმარა, რომ გაგვემცარებინა და ჩვენი პროექტი და წარვიჩინოთ. შენი რეკომენდაცია რა იქნება მომავალი მონაწილეებისათვის? მომავალი მონაწილეებისთვის ალბათ ის რომ არ დაიზარონ ბევრი შრომა და ბოლომდე გულით მივიდნენ თავიანთ. შენ შეძლებდი ამ პროექტის გარეშე იმ პროტოტიპის შექმნას, რომელიც ახლა გაქვს მოტანილი? გამიჭირდება ალბათ ამის თქვა, იმიტომ რომ ძალიან დაგვეხმარა იმპაქტები, რომ მოგცა დრო და სამუშაო ადგილი ჩვენი პროტოტიპისთვის და ალბათ იმპაქტების კონტრიბუციის გარდა შეგიძლიათ თუ არა გამოყო რომელიმე მენტორი ადგილობრივი ან შემდგომ უკვე ევროპელი, რომელმაც გადამწყვეტი როლი შეასრულა. არ შემიძლია ვთქვა თენგო მომიდაშვილი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩვენს პროექტში. ჩვენზე მეტად ნერვიულობდა და ჩვენზე მეტად იყო ჩართული ამ საქმეში და მასაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ პროექტში. კარგი, ეკა, მოდი ხო, თვითონ უკვე პროდუქტზე 2-3 თუ შედა. პროდუქტი ეს არის შეესტების ენის თარგმანი ხელფასვანი, რომელიც უდასმენად დაქვეითებულ ადამიანებს ეხმარება, რომ კომუნიკაცია დაამყაროს ნებისმიერ ადამიანთან. მსოფლიოში 70 მილიონი უდასმენად დაქვეითებული არსებობს და მათ ძალიან უჭირთ, რომ თითოეულ ადამიანთან და თითოეულ გარემოში ქონდეთ კომუნიკაცია ყოველთვის და ყველაფერთან. ამიტომ ეს ხელფასვანი დაეხმარება მათ ამ ყველაფრის გადაჭრაში. ანუ ადამიანები რომელსაც არ შეუძლიათ რომ გადმოსცენ ხმით საკუთარი სურვილები ჟესტების ენის გამოყენებით გაახმოვანებს ეს ხელთათმანი მათ ნათქვამს. რა ენაზე? ჩვენ ამჯერად ქართულზე მუშაობთ რამდენიმე სიტყვა, მაგრამ არ ვფიქრობთ ქართულზე შეჩერებას, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ენებზე უნდა გავაგზავნოთ გადათარგმნი. ეს ნიშნავს მუშაობთ რა ეტაპები გაქვთ დარჩენილი? დღეს რა ზომამდე ხართ მისული? უკვე რამდენიმე სიტყვას ამბობს, მაგრამ ძალიან ბევრია სამუშაო, რადგან შეესწების ენა ძალიან ჩახლართული ენა არის ეს და საკუთარი ამ პროექტის გარდა თუ გაქვს გამორჩეული პროექტები, რომლებიც სხვა კონკურსანტებს უნდათ ან დაგრჩა, აი მაგალითად თენგოლომიტაშვილი გაგახსენდა როგორც გამორჩეული მენტორი. ეგრე არის იყო რამე პროექტი, რომელმაც დავეშტები. კიდევ ერთი პროექტი იყო ბუქეი არის, რომელიც იყო აპლიკაცია სტუდენტებისთვის ან მოსწავლეებისთვის, მას შეეძლო, როცა დაანათებდი წიგნზე რაიმე ნახატს, ის სიუჟეტს გიჩვენებდა და უფრო ადვილად დასაქმელი იყო ის ფაქტები, რასაც ვერ იგებდნენ მოსწავლეები. ერთ-ერთი გამორჩეული პროექტი ეს. კეთი, პირადად შენთვის და პარტნიორებისთვის იმპაქტ ჰაბის რამდენად გადამდებია ის ენთუზიაზმი, რაც ნომინანტებს შორის არის და
ასე ვთქვათ, ის ანტრეპრენორული სულისკვეთება, რაც მათი ნამუშევრიდან მომდინარეობს. ეს მართლა იმდენად რაღაცა სტიმულის მომცემი იყო, რომ კიდევ ერთხელ ჩაგვეტარებინა თვითონ ეს ფინალისტებიც, არა მარტო ფინალისტებიც, თვითონ ვორქშოპის მონაწილეებიც ისეთი კმაყოფილები დარჩნენ გასული წლის შედეგებით, რომ ძალიან გვინდა რომ წელსაც კიდევ უფრო მეტ ადამიანს მივცეთ ამის შესაძლებლობა. მნიშვნელოვანია ის ფაქტორი, რომ ეს პროექტი, როდესაც დავუშვათ შარშან დავასრულეთ, გამარჯვებულებმა და ფინალისტებმა არ დაასრულეს ამაზე მუშაობა. ეს არ იყო, ასე ვთქვათ, პროექტისთვის. გრძელდება მუშაობა. ამჯერად გერმანიაში იღებენ მონაწილეობას სტარტაპ კონკურსში, Sign & Sound-ი, მეორე ტური უკვე გადალახეს და ხო ველოდებით ძალიან მალე შედეგებს. ანუ გრძელდება მუშაობა. ეს ბუქი არის, რომელიც ბექამ ახსენა, მაგალითად, ერთ-ერთ ქართულ გამომცემლებასთან უკვე მოლაპარაკებებზია, შესაძლოა შედგეს მათი თანამშრომლობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს წელს. იცით რომ ყოველ წელს იმართება SIAS Social Impact-ის საერთაშორისო სამიტი, ჩვენ შარშან გავაკეთეთ განაცხადი და წელს სამიტი ჩატარდება თბილისში. შესაბამისად 25 ქვეყნის ესეთი ახალგაზრდა ენთუზიასტი მეწარმე, სოციალური მეწარმე თავს მოიყრის თბილისში ნოემბერში. სხვადასხვა 25 ქვეყნიდან. ეს იქნება 6-10 ნოემბერს და ვიდრე ამ ორგანიზებისთვის მომზადებით ამ ადგილობრივი კონკურსის ჟიურიზე ბარემ მე თვითონ შენ თქვი, გირჩევნია და ამით დავასრულებ. ჩვენ პატარა ცვლილება გვაქვს ჟიურიში. გასულ წელს ყავდა ბორის კიკნაძე, საქართველოს ბანკი არის ჩვენი პარტნიორი, შესაბამისად ბორისი წელსაც დარჩება ჩვენთან ჟიურის წევრებში. აკო ახალა იყო შარშანაც და წელსაც გვეყოლება მარკეტერის დამფუძნებელი ნანა გამყრელიძე ევროპის ფონდის წარმომადგენელია და სოციალური მეწარმეობის კუთხით არის ნამდვილად პროფესიონალი და ექსპერტი ამ მიმართულების და გვეყოლება ასევე ჟიურიში. ნინო ნანიტაშვილი ასევე გეცოდინებათ. და ბოლოს ჩვენი ბოლოს ამას ყველაფერს ჩვენ მუდმივად განვიხილავთ საქმიანი დილაში. ყველაზე გამჭირვალე კონკურსი იქნება, რომელთაც უერთდები არაჩვეულებრივ იმპაქტ ჰაბ თბილისს და მის დამფუძნებლებს. ქეთის დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. დღეს 5 საათზე ვიკრიბებით ფაბრიკაში და ყველას როგორც ქეთი აბანოიძემ დასაწყისშივე შემოგთავაზეთ, იმდენად ღიაა ეს ყველაფერი, რომ ნებისმიერ შეგიძლიათ მობრძანდეთ და მიიღოთ მონაწილეობა. მადლობა კიდევ ერთხელ იმპაქტ ჰაბ თბილისის და მადლობა ბექა ბაბუნაშვილს, Sign & Sound-ის წარმომადგენელს, რომელიც და მას წარმატებებს უსურვა. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და მალე დაგიბრუნდებით. ბიზნესამინისტრის განცხადებით 30-35 წლის განმავლობაში თანხის დაზოგვის შემთხვევაში პენსია 6-ჯერ გაიზრდება. ბიზნესის და არასამთავრობო სექტორის რიგი შენიშვნების მიუხედავად ჯანდაცვის კომიტეტმა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი მეორე მოსმენით დაამტკიცა. რამდენიც გადახდა მოუწევთ ტაქსის მძღოლებს მას შემდეგ, რაც მათთვის ახალი რეგულაციები ამოქმედება. ოცი 35 წლის განმავლობაში თანხის დაგროვების შემთხვევაში პენსია 6-ჯერ გაიზრდება, განაცხადა ფინანსთა მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ გაგუამ. მან პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის წევრებს დაგროვებითი პენსიის შესახებ მთავრობის მიერ მომზადებული ინიციატივა გუშინ გააცნო. მისივე თქმით, რეფორმა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. მინისტრის მოადგილის შეფასებითვე საქართველოს მოქალაქეებმა უნდა შეძლონ ეგრეთ წოდებული ღირსეული პენსიის მიღება. დაახლოებით 30-35 წლის დაზოგვის შემთხვევაში ის 6-ჯერ გაიზრდება რეალურ გამოხატულებაში მისი დღევანდელი მწყვიდველ უნარიანობის პირობებში ამბობს გაგუა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შემოვიღეთ 40 წლამდე სავალდებულო დაზოგვის ნორმა. ეს არის ესე ვთქვათ საპენსიო კლასიკური საპენსიო მეორე პილარი, რომლისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მნიშვნელოვანი მოცულობის თანხები იქნას დაზოგილი პირველ რიგში. გარდა ამისა, ეს არის ესე ვთქვათ ზოგადად დაზღვის პრინციპებზე აგებული სისტემა და ძალიან მნიშვნელოვანია აქ საყოველთაო მონაწილეობა. იქიდან გამომდინარე თუნდაც რომ ძალიან მნიშვნელოვანი ასევე რომ სისტემა იყოს იაფიანი, ძალიან მცირეხარჯიანი და თუ თქვათ არ იქნება მონაწილეთა მნიშვნელოვანი რაოდენობა, ეს ბუნებრივად გააძლევს ხალხს.
განსხვავებული პოზიციები აქვს არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის განცხადებით დაგროვებითი საპენსიო სისტემა არაკონსტიტუციურია. მათი თქმით, მსგავსი სქემით შემოდის ახალი სახის გადასახადი, რაც მხოლოდ რეფერენდუმის გზით არის შესაძლებელი. ორგანიზაცია განმარტავს, რომ საპენსიო შენატანი სავალდებულო გადასახადია. მისი ნაწილი საპენსიო სააგენტოს ხმარდება. გარდა ამისა, ამ რეფორმით იზრდება ხარჯები, მცირდება შემოსავალი და სამომავლოდ პენსიის მიღება სააგენტოს გამართულ ფუნქციონირებაზეა დამოკიდებული. საიას განმარტებით ამ დრომდე საპენსიო შენატანი სავალდებულო არ ყოფილა. შესაბამისად, ჩნდება ახალი სახის გადასახადი. ორგანიზაციაში ასევე ამბობენ, რომ მსგავსი რეფორმის შემოღებისათვის რეფერენდუმის ჩატარება აუცილებელია. ბიზნესის და არასამთავრობო სექტორის რიგის შენიშვნების მიუხედავად ჯანდაცვის კომიტეტმა შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონი მეორე მოსმენით გუშინ მაინც დაამტკიცა. დოკუმენტის პირველად ვარიანტთან შედარებით კომიტეტზე მთავრობის საპარლამენტო მდივანმა გუშინ კანონპროექტის ახალი რედაქცია წარადგინა, რომელშიც დაზუსტდა რამდენიმე დებულება, მათ შორის კანონის გავრცელების სფეროებთან და საჯარიმო სანქციებთან დაკავშირებით. ამ ორ დებულებასთან დაკავშირებით გამოითქვა ყველაზე მეტი პრეტენზიები ბიზნესის მხრიდან. რედაქტირებული დოკუმენტის მიხედვით გაზრდილია საჯარიმო სანქციები, რაც 100 ლარიდან იწყება. ჩვენ ხშირად გვესმის, რომ სანქციები არის გამოსავალი. სანქციები არ არის გამოსავალი, გამოსავალი არის ეფექტური სისტემის შექმნა. სანქციებით და დაჯარიმებით მხოლოდ და განსაკუთრებით ასტრონომიული სანქციებით, რასაც ჩვენ ხანდახან ვისმენთ, ჩვენ ვერ მივახცევთ ეფექტური სისტემის შექმნას. ბუნებრივია, სანქციები უნდა იყოს, ამას უნდა იყოს გონივრული და ყველაზე მთავარი ყურადღება უნდა მიექცეს დარღვევის გამოსწორებას და არა დაჯარიმებას უბრალოდ. ეს მიგვიყვანს საერთო მიზნამდე, რომ სამუშაო ადგილებზე საუბედუროდ ნულამდე ვერ დავა, მაგრამ შემცირდება უბედური შემთხვევების რიცხვი და შემცირდება რისკები. შრომის საფრთხეების კანონპროექტთან დაკავშირებით იგივე პოზიცია რჩება, რაც ჰქონდა. რამდენიმე ძირეული საკითხი არის და ისევ ვთქვათ, ამინდერულები ვართ. პირველი ეს არის, რომ მომეტებული საფრთხისა ვთქვათ, ობიექტებზე უნდა აღწერდებოდეს კანონპროექტი, ასევე სასამართლო ხელისუფლების ჩართვით უნდა ხდებოდეს კომპანიებში ვიზიტები და რა თქმა უნდა სანქციების თემატიკასთან დაკავშირებით უნდა იყოს გარკვეული წილად, ასე ვთქვათ, ეფექტური და ოპტიმალური. კანონპროექტის მიხედვით შრომის ინსპექტორის აპარატს უფლება ექნება კრიტიკული შეუსაბამობის აღმოჩენის შემთხვევაში საწარმოო პროცესის შეაჩეროს. რიგ შემთხვევებში მავნე, საშიში და მძიმე პირობებიან სამუშაოებზე კონტროლი სასამართლოს ნებართვის გარეშე გახორციელდება. შრომის ინსპექტორს შეიძლება სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე შევიდეს ობიექტზე რამოდენიმე შემთხვევაში. ეს არის პირველი, როდესაც ის გეგმიურ შემოწმებას ახორციელებს, მეორე, როდესაც გეგმიური შემოწმების შედეგად ან არაგეგმიური შემოწმების შედეგად განუსაზღვრა ბიზნეს ოპერატორს ვადა ხარვეზის აღმოფხვისთვის და მისი რემონიტორინგის მიზნით შეიძლება შევიდეს სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე და ასევე შეიძლება შევიდეს უბედური შემთხვევაში სასამართლო გადაწყვეტილების გარეშე. ერთადერთი შემთხვევა მიმართვის საფუძველზე შრომის ინსპექტორს უფლებამოსილება ექნება ბიზნეს ოპერატორთან შევიდეს სასამართლო გადაწყვეტილებით. საქმიანი დილის საქმიანი გუნდის წევრები ხან კასკებს ირგებენ და ხანაც ტაქსის მართვა შეეცვლებიან ბაზარზე ისედაც მრავლად წარმოდგენილ მძღოლებს. შედეგი აქაც მალე უნდა ვნახოთ. იქამდე თემა ტაქსისტებისთვის ახალი რეგულაციები წესდება. ტაქსის მძღოლებს კი შესაბამისი რეგისტრაციის გასავლელად გარკვეული დრო მიეცემათ. ამის შესახებ თბილისის მერის მოადგილე მაია ბითაძემ განაცხადა. მისივე თქმით, რეგისტრაციის პროცედურის გასავლელად მძღოლებს გარკვეული საფასურის გადახდაც მოუწევთ. ნინი ლონგურაშვილი დაინტერესდა თემით და გიორგი ჟივიძესთან ერთად ძალიან საინტერესო რეპორტაჟი საკმაოდ საინტერესო არის ჩვენი დღევანდელი სიუჟეტის თემა. ეხება ტაქსებს. სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ მე და ჩემო ოპერატორმა გიორგი ჟივიძემ, რომ საკუთარი მანქანით გამოვიდეთ ტელევიზიიდან და ერთად მოვიაროთ ქალაქის ქუჩები, ვნახოთ რა მდგომარეობაა ტაქსების თვალსაზრისით თბილისში და იმაზე ხომ აღარ ვდაობთ, რომ ყოველი მე-10 მანქანიდან დაახლოებით მე-3-მე-4 ავტომობილი არის ტაქსი. და სწორედ ამიტომაც არის საინტერესო ის რეფორმა, რომელიც დაანონსდა საკმაოდ მასშტაბური, რომ უნდა დაიწყოს სავარაუდოდ უკვე სექტემბრიდან ტაქსების აღრიცხვიანობა და მათი რეგისტრაცია. ჩვენ ახლა პეკინის გამზირზე გავჩერდებით რამდენიმე წუთში და გამოვკითხავთ ტაქსის მძღოლებს თუ რა პასუხი აქვთ მათ აი ასეთ მასშტაბურ რეფორმაზე, რომელიც დაახლოებით სექტემბრისთვის დაიწყება. მოვედით პეკინის გამზირზე, როგორც იქნა გავაჩერეთ საკუთარი მანქანაც ქალაქში. გარდა იმისა, რომ ბევრი ავტომობილი დადის, მანქანის გაჩერებაც კი შეუძლებელია თითქმის. მე ახლა ვხედავ ერთ-ერთ ტაქსს და ვკითხავ მას აქვს თუ არა საერთოდ ინფორმაცია. ერთი წუთით.
გამარჯობა. ტაქსების რეგისტრაციასთან დაკავშირებით თუ გაქვთ ინფორმაცია? არა. გამიგონია, მაგრამ პირადად არ მომისმენია. ძალიან კარგია. აღრიცხვაც უნდა იყოს და ლიცენზიაც უნდა იყოს და ყველაფერი უნდა იყოს, რომ წესრიგი იყოს ქალაქში. არა, ხო ვერ გეტყვით. არც საქმის ხუთში არა ვარ გეტყვით. არანაირი? აზრი. გაივლით რეგისტრაცია სექტემბერში? კი. მე მგონი კარგი იქნება. თქვენთან ერთად გამოვკითხეთ ის ტაქსის მძღოლები, რომლებმაც აჩვენა, რომ დაახლოებით 5 ტაქსის მძღოლიდან 3 მაინც თანახმა არის და მათთვის მისაღები არის, რომ შემოვიდეს ეს რეფორმა, რომელიც დაანონსდა. ჩვენ ახლა ტაქსების ერთ-ერთ კერძო კომპანიაში მივალთ, მათ პასუხსაც მოვისმენთ, მანამდე თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ვიცე-მერის მაია ბითაძის კომენტარი საკითხთან დაკავშირებით, ამასობაში ჩვენ დანიშნულების ადგილას მივალთ. აიღო ნებართვის შესაბამისი ფორმა, ძალიან მარტივი პროცედურის გავლით, რაც საბოლოო ჯამში სახელმწიფოს მიცემს იმის საშუალებას, რომ ზუსტად აღრიცხოს თუ რა ტიპის და რამდენი ავტომობილით ხდება საზოგადოების უზრუნველყოფა აი ამ ტაქსის სერვისით. საფასური ეს არის ერთჯერადი საფასური, ეგრეთ წოდებული ქაღალდის ფული. რას ნიშნავს ქაღალდის ფული? ქაღალდის ფული გულისხმობს მაგალითად იმ საფასურს, რასაც ჩვენ ვიხდით სახელმწიფო ორგანოებში. აი მაგალითად ჩვენ ახლა ვდგავართ იუსტიციის სახლთან და როდესაც შევდივართ შენობაში მაგალითად პირადობის მოწმობის ასაღებად და ვიხდით კონკრეტულად 100 ლარს, აი დაახლოებით ამ თანხის გადახდა მოუწევთ ტაქსის მძღოლებს იმისთვის, რომ რეგისტრაცია გაიარონ და აქ უნდა აღვნიშნო ისიც, რომ ეს საფასური არის ერთჯერადი. კახა, ჩვენმა მაყურებელმა ამ წუთას მოისმინა მაია ბითაძის კომენტარი და თქვენი პოზიცია გვაინტერესებს უკვე. ანუ რას ფიქრობთ აი ამ ახალ რეგულაციასთან დაკავშირებით, რომელიც სავარაუდოდ სექტემბრისთვის დაიწყება? ჩვენ რა თქმა უნდა მივესალმებით რეგულაციას ტაქსების, როგორც ეს ყველა განვითარებულ ქვეყანაში არის. თუ ეს რეგულაცია რა თქმა უნდა ემსახურება საერთოდ თბილისში და საქართველოში მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებას. მაგალითად ამ რეგულაციის მიზანი შეიძლება იყოს ის, რომ გაუმჯობესდეს მგზავრისა და მძღოლის უსაფრთხოება, უფრო მეტი გამჭვირვალობა ქონდეს ტარიფს და მისი დათვლის მეთოდს, რომელიც უფრო და უფრო მნიშვნელოვანი ხდება იმის გამო, რომ უფრო მეტი ტურისტი ჩამოდის საქართველოში და ეს ტარიფის დათვლის მეთოდი ცოტა პრობლემური თემა არის. უკვე თავისუფლად შეგვიძლია დღევანდელი სიუჟეტის თემა შევაჯამოთ, როგორც აღმოჩნდა ახალ რეგულაციაზე, როგორც კერძო კომპანიები, ისე ინდივიდუალურად ტაქსის მძღოლები მისაღებად თვლიან ამ რეგულაციას და უკვე შემდეგი ეტაპები რაც განხორციელდება, ჩვენ ერთად შეგვიძლია გავშალოთ საქმიანი დილის ეთერში. ტაქსებიდან ვინოცვლებთ წყალმომარაგებაზე კვლავ მინიმუმ გურაშვილმა ამჯერად უღალა და ჯორჯიან Water and Powers, ისევე როგორც თათია ჩაფიჩაძემ, მაგრამ ჭიჭინაძის ქუჩაზე წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნითარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპის დასრულებას გვახარებს კომპანიის წარმომადგენლები. ასევე შემიძლია გითხრათ რა მოხდა ჭიჭინაძის ქუჩაზე. მოძველებული წყალმომარაგების მაგისტრალური და გამანაწილებელი ქსელი სრულად არის შეცვლილი. და ამ ამბავს წყლის ძალასთან ერთად გვახარებს ახლა ანუკა ჯოხაძე, რომელიც ცხადია ჭიჭინაძის ქუჩაზე იმყოფება. აი ისიც და სწორედ იქიდან გვერდდება აბსოლუტურად სახსალამათი ჯვარიც წერია, ღმერთმა კარგად ამყოფოს და რაც თავარია გვიძავს. მოგესალმებით ჭიჭინაძის ქუჩიდან, სადაც ჯორჯიან Water and Power-მა წყალმომარაგების გაუმჯობესების მიზნით რეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპი დაასრულა, რის შედეგადაც ჭიჭინაძის ქუჩასა და მის მიმდებარე ქუჩაზე მაცხოვრებელ დაახლოებით 2250 ოჯახს წყალმომარაგების სისტემა გაუმჯობესდება. ჩვენთან ერთად იმყოფება ჯორჯიან Water and Power-ის ოპერაციების მართვის დირექტორის მოადგილე ბატონი ზურაბ ალფაიძე. მოგესალმებით ბატონო ზურაბ და დიდი მადლობა, რომ დილიდან ჩვენთან ხართ, რომ გვითხრათ და მოსახლეობასაც რომ გავაგებინოთ. კონკრეტულად რა სამუშაოები განხორციელდა რა რაოდენობის ინვესტიცია განხორციელდა აღნიშნულ პროექტში. მოგესალმებით პირველ რიგში თქვენ და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. როგორც მოგეხსენებათ, აქტიურად მიმდინარეობსარეაბილიტაციო სამუშაოები. ჯორჯიან Water and Power-ისთვის ძირითად მიმართულებას წარმოადგენს ქსელების რეაბილიტაცია იმისათვის, რომ უწყვეტი წყალმომარაგება შევქნათ ქალაქში. დღეს სამგორის რაიონში ჭიჭინაძის ქუჩაზე დასრულდა სარეაბილიტაციო სამუშაოები, რომლის საინვესტიციო ღირებულებამაც შეადგინა 1.5 მილიონ ლარზე მეტი. ამავე ინვესტიციის ფარგლებში სრულად შეიცვალა ახლით მოძველებული წყალმომარაგების სისტემა, საერთო მოცულობით 5 კილომეტრი, ასევე დამონტაჟდა 40 ერთეული ჩამკეტმა რეგულირებელი ურდული და 5 სახანძრო ჰიდრანტი.
Georgian Water and Power-ი მოსახლეობის ინტერესებიდან გამომდინარე სამუშაოების ორ ეტაპად ახორციელებდა. პირველი სამუშაო ეტაპი სულ რამდენიმე დღის წინ დასრულდა, ხოლო მეორე სამუშაო ეტაპის დასრულება დღეს იგეგმება. კონკრეტულად ამაზეც რომ გითხრათ ბატონო ზურაბ, რა საათებში შეზღუდებათ მოსახლეობას წყალი და რომელ უბნებზე გავრცელდება ეს? იმისათვის რომ მოსახლეობას ნაკლები დისკომფორტი შექმნოდა, ახალგზელზე გადაერთების სამუშაოები ჩვენ ორ ეტაპად დავყავით. პირველი ეტაპი რამდენიმე დღის წინ დასრულდა. ახალგზელზე გადაერთების სამუშაოების მეორე ეტაპი უკვე მიმდინარეობს, რის გამოც დღეს 16 თებერვლის დილის 10 საათიდან ხვალ 17 თებერვლის დილის 10 საათამდე სამგორის რაიონში რამდენიმე ქუჩის აბონენტებს შეზღუდება წყალმომარაგება, რის შესახებაც ისინი ინფორმაციას წინასწარ SMS შეტყობინების საშუალებით მიიღებენ და როგორც კი დასრულდება ახალგზელზე გადაერთების სამუშაოები, მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება 2200-ზე მეტი აბონენტის წყალმომარაგება. საქმიანი დილის მაყურებლისთვის Georgian Water and Power-ის პროექტები ნამდვილად უცხო არ არის და საომალო გეგმებზე მინდა კითხოთ, უახლოეს პერიოდში რომელი პროექტების განხორციელება იგეგმება? პირველ რიგში ზოგადად მოგახსენებთ, რომ 2018-2020 წლებში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიციას განახორციელებს და საერთო ჯამში 500 კილომეტრზე მეტი ქსელი განახლდება. რაც შეეხება კონკრეტულად მნიშვნელოვან და მსხვილ პროექტებს, მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ჩვენ გეგმავთ, რომ დავასრულოთ თაბორის, ბეთანიის, კვესეთისა და კაკლების პროექტები. ამ მნიშვნელოვანი პროექტებისთვის დაგეგმვითი და მოსამზადებელი სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს და უახლოეს პერიოდში დავიწყებს რეაბილიტაციო სამუშაოებს. ძალიან დიდი მადლობა. მე კი მაყურებელს საქმე შევახსენებ, რომ ჭიჭინაძის ქუჩაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურ პროცესში კიდევ მიმდინარეობს. საომავლო გეგმებზე კი საქმიანი დილის მაყურებელს რამდულად საქმის კურსში სულ მალე ჩავაყენებთ. მადლობა GVP-ს, რომ მიღმა იმისა, რომ გვაწვდის ინფორმაციას წყლის უწყვეტობასთან დაკავშირებით თბილისის ქუჩებიც გვასწავლა საქმიანი დილის საშუალებით. ამაში კიდევ ერთი ადამიანი გვეხმარებოდა, არ მიხსენებია ანუგი ჯოხაძესთან ერთად სულტყვილად თათია ჩაფეჩაძე და გეტყვით რატომაც. მთავრობამ სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამა დაამტკიცა და სწორედ ის რომელიც აქ არის, ანუ თათია ჩაფეჩაძე გვიერთდება თემაზე სასაუბროთ. მე კითხვაც კი მაქვს მასთან, თათია ვის შეუძლია პროგრამაში ჩართვა და რა თანხა დაიხარჯება ერთ პირზე. მოგესალმებით კიდევ ერთხელ დილა მშვიდობისა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. 2,90,000 ლარი ეს არის ის თანხა, რომელსაც საქართველოს მთავრობა სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება, გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლებისთვის დახარჯავს. შესაბამისი დადგენილება სულ 2 დღის წინ შევიდა ძალაში სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება, გადამზადებისა და კვალიფიკაციის ამაღლების სახელმწიფო პროგრამის სამიზნე ჯგუფი 16 წლის ზემოთ შრომითი ქმედის უნარიანობის მქონე საქართველოს მოქალაქეები, ასევე საქართველოში მუდმივი ბინადრობის მქონე მოქალაქეობის არ მქონე პირები და ტოლვილის ან ჰუმანიტარული სტატუსის მქონე პირები არიან. პროგრამის მიხედვით დაფინანსება ვაუჩერული სისტემით მოხდება, მაქსიმალური ღირებულება ერთ პირზე 1000 ლარით განისაზღვრება, სტაჟირების შემთხვევაში კი გაგზავნილი მოსარგებლისათვის თვეში 200 ლარის სტიპენდია გაიცემა. პროგრამას ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტო ახორციელებს, სწორედ ამიტომაც ჩვენთან ერთად დილიდან და საქმების დეპარტამენტის ვორქნეტის ხელმძღვანელი მარიამ ბუზარაშვილი იმყოფება. ბეზარაშვილი, ხალხტონი მარიამ, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე შევეხე მოკლედ ვის ეხება პროგრამა, მაგრამ საინტერესოა თქვენი მხრიდანაც. კიდევ ერთხელ რომ განვარტოთ, ეს ეხება მხოლოდ ვორქნეჯიზე დარეგისტრირებულ პირებს და ასევე რა არის პროგრამის მიზანი, იმიტომ რომ ვიცით რომ ეს არ არის წელს პირველი შემთხვევა და გასულ წლებშიც იყო მსგავსი პროგრამა, რომელზეც 2,14,000 იყო თორცდები გამოყოფილი. მოგესალმებით თქვენ და თქვენ მაყურებელს, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ თქვენი ტელევიზია უკვე არაერთხელ ინტერესდება დასაქმების ხელშეწყობის საკითხებით და უშუალოდ ამ პროგრამასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ ის, რომ უკვე მეორე წელია ხორციელდება წელიწადში ორჯერ, ანუ 2 ეტაპი იქნება. ეს არის მოკლევადიანი მომზადება გადამზადების კურსი, რომელიც თავისუფლ მოიცავს 2-დან 4 თვემდე ვადას. ეს არის პროფესიების მიხედვით, ანუ მოდულს რამდენი სჭირდება მოკლევადიანი გადამზადების დროს. როგორც ბრძანეთ თვითონ ადამიანზე მაქსიმალურად დაიხარჯება 1000 ლარიანი ვაუჩერი. ჩვენ ჩავატარეთ წინასწარ შრომის ბაზრის კვლევა, თვისობრივი კვლევა ეხება ჩვენ დეპარტამენტს. ზუსტად ეს თვისობრივი კვლევის ანალიზის გაკეთება დაევალა და თავის თავზე აიღო ევროკავშირის წარმომადგენლების გუნდმა. მიდის ამ მოთხოვნადი პროფესიების დამუშავება, რომლის საბოლოო პასუხი იქნება უკვე მომავალ კვირას. ეს გადაგზავნილია
განათლების სამინისტროში შედეგები და ჩვენ ველოდებით განათლების სამინისტროდან უკვე დადასტურებულ აი ამ პროფესიების ჩამონათვალს იმ რეესთან ერთად, ანუ იმ პროფესიული სასწავლებლების რეესთან ერთად, რომლებიც მიიღებენ ამ მოკლევადიანი მომზადება გადამზადების კურსში მონაწილეობას. უშუალოდ კოლეჯები იქნებიან ჩართულები, ისინი უზრუნველყოფენ, ასე ვთქვათ, ამ კომუნიკაციას კომპანიებთან ჩართულობით. აი ახლავე გაგიმარტავთ როგორ ხდება ეს, უბრალოდ რეესტრი მოდის განათლების სამინისტროდან, რა თქმა უნდა, ჯანდაცვის პოლიტიკის დეპარტამენტთან ერთად, ერთობლივი შეთანხმებით. ჩვენ ვართ განმახორციელებელი ორგანო, ჩართულია საქართველოს მასშტაბით, როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო კოლეჯები. შარშან მაგალითად იყო 93 მოთხოვნადი პროფესია და 34 პროფესიული სასწავლებელი. და დაამთავრა 2005 ადამიანმა. წელს ვინაიდან გაიზარდა თანხა, ველით რომ იქნება მოთხოვნა უფრო მეტი, როგორც ბრძანეთ აბსოლუტურად ყველა კატეგორიის ადამიანს, ვისაც აქვს სურვილი, რომ შეიძინოს რაღაცა კვალიფიკაცია, ეს გზახსნილია და აბსოლუტურად ყველა შეუძლია დაეუფლოს ამა თუ იმ პროფესიას და ამოირჩიოს თავისი უნარებიდან გამომდინარე. ამაში ეხმარებიან დასაქმების კონსულტანტები ჩვენი, რომლებიც ხედან აბსოლუტურად ყველა სერვისში საქართველოს მასშტაბით 69 მუნიციპალიტეტში და თქვენი ეთერის საშუალებით ზუსტად ეს მინდა გავაჟღერო, ვინაიდან პირველი ეტაპი დაიწყება სავარაუდოდ მარტის ბოლოს, საკმაოდ დიდი დროა, რომ ადამიანი, რომელიც ეძებს სამსახურს და უნდა რომ დაეუფლოს ამა თუ იმ პროფესიას, მივიდეს საცხოვრებელი ადგილის მიხედვით სოციალური მომსახურების სააგენტოს სერვისში და რეგისტრირდეს, თუმცა რეგისტრაცია ონლაინ რეჟიმში შეიძლება worknet.gov.gj, მაგრამ იმიტომ რომ განსაზღვროს რა პროფესია უნდა და მასზე გამოიწეროს საგზური ამა თუ იმ პროფესიულ სასწავლებელში, აუცილებელია მიაკითხონ საცხოვრებელი ადგილის მიხედვით ფილიალებს. ყველაზე მეტად რომელ პროფესიებზეა მოთხოვნა, ყველაზე მეტად რომელი დარგი აქტიურობს, რომელი კომპანიების წარმომადგენლები გასული წლის იცით მოთხოვნა მესმის რასაც მეკითხებით, უბრალოდ ყოველდღიურად ვაკანსიები შემოდის ისეთ პროფესიებზე, როგორიც არის ბუღალტერი, მოლარე ოპერატორი, გაყიდვების კონსულტანტები, სხვადასხვა მომსახურე სფეროდან, სასტუმროს საქმიანობასთან დაკავშირებით, არის დისტრიბიუტორები, კი, ტურიზმის მიმართულება, დისტრიბიუტორები, სამშენებლო კომპანიები, სხვადასხვა, თუმცა მინდა ვთქვა, რომ ჩვენმა დეპარტამენტმა უკვე დაიმსახურა საკმაოდ ნდობა იმის, რომ ჩვენ არ აგვაქვს რაღაც შემთხვევითი ვაკანსიები და ასე ვთქვათ, საშუალო დონის და საშუალო სფეროს საშუალო ხელფასი რა არის? იწყება 500 ლარიდან ზევით. ეს არის კვალიფიკაციის მიხედვით. თუ არის 500 ლარიანი, არის შესაბამისი გრაფიკებიც, ადამიანს შეუძლია პარალელურად სხვაგანაც იმუშაოს, ვთქვათ, 3 დღეში ერთხელ რო შემოდის ესეთი ვაკანსია. ზუსტად ამიტომ მინდა ვთქვა იმ მზარდი ტენდენციის შესახებ, რომელიც უკვე 2017-ში გამოიკვეთა, თუ ადრე ჭირდა იგივე სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფების ჩართვა შედარებით. ეს იყო სოციალურად დაუცველები, იძულებით გადაადგილებული, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები თუ ასე შემდეგ, რომლებსაც პირველ რიგში ვემსახურებით, ძალადობის მსხვერპლები, 16 წლის ასაკიდან გოგონები, რომლებიც ნაადრევ ქორწინებაში იმყოფებიან და ვერ მიიღეს განათლება, ყოფილი პატიმრები, პრობაციონები, ეს არის ჩვენი განსაკუთრებით ხელშესაძღვრია სამიზნე აუდიტორია. მათ თავისუფლად შეუძლიათ და შარშან უკვე იყო მათი რიცხვის ზრდა, თვალნათელი ზრდა, აი მარტო გასულ წელს 600-მდე სოციალურად დაუცველი ჩაერთო. თქვენ იცით რომ ეს პრობლემაა, მე მგონი დღემდე რჩება სოციალურად დაუცველი ადამიანების ჩართვა. იმიტომ გაუსვი ხაზი და უკვე აი ამ გადამზადებულებიდან 7%-მდე დასაქმდა სოციალურად დაუცველი, ვინც გაიარა ეს მოკლევადიანი კურსი, თუმცა 7% იყო დასაქმების მაჩვენებელი. დიახ, უბრალოდ ჯერ მიდის მონიტორინგი, იმიტომ რომ მეორე ეტაპი დამთავრდა დეკემბერში და დამსაქმებელ
ადგილს აბსოლუტური უფლება აქვს 3-დან 6 თვემდე მოგვაწოდოს ისეც თავისი კეთილინება, ვინ აიყვანა და ვინ დაასაქმა ამა თუ იმ პოზიციაზე. რამდენი დასაქმდა შარშან რამდენმა გაიარეს გადამზადება, რომელსაც 2,14,000 დაიხარჯა და რამდენი დასაქმდა, ანუ დღემდე თუ გრძელდება ეს სამუშაო პროცესი და არ იყო მოკლევადიანი თქვენი თავის ნამდვილად არის დახარჯული თანხები შედეგის მომცემი ასე თქვა. მოგახსენებთ მომზადება გადამზადების მოკლევადიანი კურსების შედეგად, რომელიც 2005 ადამიანმა გაიარა, დაამთავრა, ანუ გამოეთიშა პროგრამას 150 ადამიანზე მეტი, რომლებმაც დაიწყეს, მაგრამ ვერ იარეს სხვადასხვა მიზეზების გამო და ჩვენ ამის მონიტორინგსაც ვაწარმოებდით, ვინ დადიოდა, ვინ არა და შესაბამისად არ გაიცა ეს სერტიფიკატები. 2005 ადამიანიდან დასაქმებული, დადასტურებული, უკან მიღებული დოკუმენტი წერილობით გვაქვს 750 ადამიანზე მეტი, ეს რაც უკვე დასაქმდა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი არის ესეთი შემთხვევებიც, რომლებმაც საკუთარი ბიზნესი წამოიწყეს, ანუ მიიღეს კვალიფიკაცია და გახსნეს ბიზნესი ტრენინგების შემდეგ. კი, ანუ მიიღეს ის კვალიფიკაცია, რომ თუნდაც სილამაზის სალონი აქვს ზოგიერთს, აქ რაღაცა სხვადასხვა სავაჭრო ცენტრი უკვე თვითონ იცის, როგორ მართოს და რა გააკეთოს. იგივე სამედიცინო განხრით, აი სხვადასხვა სამოლოდინები გაქვთ, რამდენი ადამიანის გადამზადება შეიძლება მოხერხდეს და გარდა გადამზადებისა კიდევ რა იგეგმება ამ თანხად, მე როგორც ვიცი ფორუმების მოწყობასაც გეგმავთ და სხვადასხვა ტიპის აქტივობებს. ჩვენ რა თქმა უნდა, სხვადასხვა ინსტრუმენტები გვაქვს დასაქმების ხელშესაწყობად, ამიტომ მოქმედებს 2 პროგრამა, ჩვენ გვაქვს ფორუმები ყოველთვის, შარშან მარტო 14 ფორუმი ჩატარდა, როგორც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ასე აბსოლუტურად ჯანმრთელი ადამიანებისთვის, მთლიანად საქართველოს მასშტაბით, ანუ მოვიცავთ საქართველოს. ერთი ახალგაზრდობის დასაქმების ფესტივალიც იყო შარშან, რომელიც ტრადიციულ ხასიათს მიიღებს და წელსაც ჩატარდება ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობის მიზნით. როგორც თქვენ ბრძანეთ, ჩვენ გვაქვს სტაჟირების პროგრამა. აუცილებლად მინდა ამის შესახებ დამსაქმებლებმა იცოდნენ, იმიტომ რომ ჩვენ ბენეფიციარებს უხდით, ეს არის 1-დან 3 თვემდე პროფესიების მიხედვით 200 ლარიან სტიპენდიას წელს უკვე. უშუალოდ მოქალაქეს ერიცხება პირად ანგარიშზე. შარშან იყო 150 ლარი. ეს იმას ნიშნავს, რომ კვალიფიკაციის ამაღლებასთან ერთად ვაძლევთ გზის ფულს. ფაქტურად რომ მივიდნენ და ისწავლონ. გარდა ამისა გვაქვს სუბსიდირების პროგრამა, სადაც შარშან იყო 460 ლარამდე დაფინანსება, წელს ესეც გაიზარდა 470 ლარამდე, რაც იმას გულისხმობს, რომ 50%-იანი თანადაფინანსებით 4 თვის განმავლობაში შევდივართ წილში დამსაქმებელთან, ესეც დასაქმების ხელშეწყობის მიზნით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს სულ ცოტა ხანს შევაჯამებთ უკვე წლევანდელ შედეგებს, რამდენად ადეკვატური იყო დახარჯული თანხები, როგორია შედეგი და იმედია წარმატებული იქნება და შევამცირებთ უმუშევრობას საქართველოში. მარიამ ბეზარაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათია, ძალიან საინტერესო მიმოხილვისათვის, ველოდებით შედეგებსაც. ჩვენ მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და წიგნის დრო იწყება რეკლამის შემდეგ საქმიანი დილაში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. პარასკევი ჩემთვის განსაკუთრებით გამორჩეული რუბრიკის დღე არის წიგნის დრო უნდა დაიწყოს საქმიანი დილაში ნინია მაჭარევთან და დათო გორგილაძესთან ერთად. იგით მეორე ეთერი აქვს წარმატებები ნინიას და დათოს და დილამ მშვიდობის. მოგესალმებით. დილას შესანიშნავი ამბით ვიწყებთ. გუშინ ბერლინში საერთაშორისო კინოფესტივალი ბერლინალე დაიწყო. 19 თებერვალს კი კინოფესტივალზე დაგეგმილ კონკურსზე მსოფლიო კინოინდუსტრიის წარმომადგენლების წინაშე დათო ტურაშვილის რომანი სხვა ამსტერდამი წარსდგება. აღნიშნულ ფორმატში აპლიკაციები ყოველწლიურად მთელი მსოფლიოდან იგზავნება, სპეციალური ჟიური კი მხოლოდ 12 საუკეთესოს არჩევს. მიმდინარე წელს კონკურსში განაცხადების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა. 30 ქვეყნის 150 განაცხადიდან საუკეთესო წიგნები საქართველოსდან, დიდი ბრიტანეთიდან, გერმანიიდან და ევროპის სხვა ქვეყნებიდან შეირჩა. საქმე ისაა, რომ სხვა ამსტერდამი პირველი და ერთადერთი წიგნია, რომელიც ბერლინალეს ფინალურ ეტაპზე საქართველოსდან წლების მანძილზე მოხვდა. ჩვენ წარმატებას უსურვებთ დათო ტურაშვილს და ძალიან გვინდა სხვა ამსტერდამმა ამ კონკურსში გაიმარჯვოს და შესაბამისად ფილმად იქცეს. უერთდები დათოს სურვილს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი წარმატება იქნება არა მხოლოდ დათო ტურაშვილისთვის, არამედ მთლიანად ქართული ლიტერატურისთვის. დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. ჩვენი დღევანდელი რუბრიკა სრულიად დაეთმობა ფრანკფურტის საერთაშორისო წიგნის ბაზრობას და ამ ღონისძიებაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის სტატუსს. ლიტერატურის სფეროში დასაქმებული ადამიანები ამ ფაქტს ხან მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტობას ადარებენ, ხან ოსკარის ნომინანტობას. ფაქტია, რომ ასეთი შანსი ქართულ ლიტერატურას აქამდე არასოდეს ჰქონია. ყოველწლიურად ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე თავს ათასობით ადამიანი იყრის. მათი ნაწილი თანამედროვე ლიტერატურის ამინს ქმნის. მწერლები, გამომცემლები, კრიტიკოსები, გამოცდილი მკითხველები და 2018 წლის ოქტომბერში ყველა ამ ადამიანის ყურადღების ცენტრში საქართველო იქნება თავისი ლიტერატურული და კულტურული პროგრამით. ფრანკფურტში საპატიო სტუმრის სტატუსი დიდ გამოწვევასთან ერთად დიდი პასუხისმგებლობაა. ამ შანსის სათანადოდ გამოყენებას ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი რამდენიმე წელია ცდილობს. ამ ღონისძიებაზე ღირსეულად წარდგენა ტიტანურ შრომასა და უამრავი ნიუანსის გათვალისწინებას მოითხოვს. უკვე დაგეგმილია ღონისძიებების სერია, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში გერმანიის სხვადასხვა ქალაქში გაიმართება და ისინი 10-14 ოქტომბერს ფრანკფურტის საერთაშორისო წიგნის ბაზრობაზე საპატიო სტუმრობით დაგვირგვინდება. სხვა ქვეყნების გამოცდილება ბევრს გვარნახობს. ჩვენ ვიცით ქვეყნები, რომლებმაც ეს შანსი იდეალურად გამოიყენეს და მათკენ მიმართული ყურადღება ღონისძიების შემდეგ არა თუ არ მინელდა, არამედ გაიზარდა. მაგალითად, თურქეთი, ისლანდია და პორტუგალია. თუმცა ვიცით ისეთებიც, ვინც შანსის საერთოდ ვერ გამოიყენეს და შესაბამისად სტუმრობა მხოლოდ სტუმრობად დარჩა. კონკრეტულად რა გამოწვევებისა და რა რისკების წინაშე დგას ქართული ლიტერატურა? შეიცავს თუ არა ეს დიდი შანსი რეალურად დიდ საფრთხეებსაც? რას წარმოადგენთ ევროპაში, როგორია ჩვენი ქვეყნის სტრატეგია, რომელ ავტორებზე ვამყარებთ იმედებს? ვინ იქნებიან ჩვენი ქვეყნის მთავარი პრეზენტატორები ფრანკფურტში? ამ საკითხებზე სასაუბროთ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე, ლიტერატურული პროგრამის ხელმძღვანელი მაია დანელია მოვიწვიეთ. რამდენიმე წამში მაია დანელია შემოგვიერთდება და ჩვენ გავიგებთ უფრო კარგად გავიგებთ რა მოგველის ფრანკფურტში. მოგესალმებით მაია, ძალიან დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენთან სტუმრობისთვის. მოდით დავიწყოთ გასული წლის შეჯამებით. რამდენი წიგნი გაიყიდა გერმანიაში? რამდენი ქართულენოვანი წიგნი გაიყიდა გერმანიაში? და რამდენი გამოიცა? და რამდენი იყო დაფინანსებული აქედან წიგნის ეროვნული ცენტრის მიერ? მოგესალმებით, ძალიან მიხარია, რომ აი ამ შვენიერ წამოწყებაში მეორე გადაცემაში უკვე ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს ხვდა პატივი, ისაუბროს ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის აი ამ დიდი გამოწვევის შესახებ. ნინია მიხარია, რომ ისე აი ამ შვენიერ ამპლუაში გხედავ. ახლა უშუალოდ გამოცემებს რაც შეეხება.
ეს ცოტა შორიდან დავიწყებ. საერთოდ გერმანულ ენაზე ნაწარმოებები ითარგმნებოდა ესეთი დიდი ტალღა იყო მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. გარკვეული მიზეზების გამო, ისტორიული მოვლენების გამო, შემდეგ ეს პროცესი მინელდა და შეიძლება ითქვას, რომ 2000-იანი წლებიდან უკვე გარკვეულად აქტიურ ფაზაში შევიდა ისევ. ძალიან მისასალმებელია ის, რომ სახელმწიფო სამხრივ ძალიან სწორი პოლიტიკა აქვს, ხდება ბევრი სახსრების ინვესტირება ამ საქმეში და თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საკმაოდ ისეთი მცირე ბიუჯეტიანი სახელმწიფოს მხრიდან აი ასეთი ინვესტირება თუ შევადარებთ დიდ ქვეყნებს არის საკმაოდ მასშტაბური. მე იმედი მაქვს, რომ ეს პოლიტიკა მომავალშიც გაგრძელდება, იმიტომ რომ აი ეს პროცესი, რომელიც ახლა გააქტიურდა და ინტენსიური სახე შეიძინა, უნდა იყოს უწყვეტი, უნდა იყოს კონტინიუმი, იმიტომ რომ აი ეს შედეგები, რასაც ჩვენ მივახციეთ, იყოს უფრო ხანგრძლივ პერსპექტივაშიც ბუნებრივია შედეგზე ორიენტირებული. რაც შეეხება გერმანულენოვან თარგმანებს, თითქოს ცენტრი დაარსდა 2014 წელს. თუმცა ქართული ლიტერატურის უცხოენებზე პოპულარიზაციის პრობლემა კულტურის სამინისტროსთან 2010 წლიდან არსებობდა. მაგრამ როდესაც პირველი სააპლიკაციო პერიოდი გამოცხადდა თარგმნილობითი პროგრამა განაცხადების მიღებაზე, სულ რაღაც 2-ოდე განაცხადი შემოვიდა პირველად. ახლა კი ეს პროცესი ძალიან ინტენსიური გახდა. თითოეულ სააპლიკაციო პერიოდში ჩვენ 100-მდე განაცხადს ვიღებთ და შესაბამისად სამეთვალყურეო საბჭო ცენტრს ყავს თავისი სამეთვალყურეო საბჭო, წინამოწვევის საბჭოს ხელმძღვანელობდა ბატონი რისმაგორდეზიანი, ამ მოწვევის საბჭოს კი ხელმძღვანელობს ბატონი ივანე ამერხანაშვილი და დაკომპლექტებულია ცნობილი ლიტერატურის კრიტიკოსების, მწერლების, მთარგმნელებისგან. ისინი იღებენ სწორედ გადაწყვეტილებას იმის შესახებ, თუ რომელი ნაწარმოების თარგმანი უნდა დაფინანსდეს. მოგახსენეთ, რომ ხშირად ვართ ხოლმე ისეთი რთული დილემის წინაშე, თუ რომელი ნაწარმოები დაფინანსდეს და უფრო მეტიც ისე გაინტენსიურდა პროცესი, რომ ერთ და იგივე ავტორზე, მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილის კვაჭი-კვაჭანტირაძეზე რამდენიმე განაცხადი შემოვიდა იგივე ჯაყოს ხიზნებზე. შესაბამისად, ეს ცხადყოფს ყველაფერი იმაზე, რომ პროცესები მიმდინარეობს. რამდენიმე განაცხადი სხვადასხვა გამომცემლობიდან. სხვადასხვა გამომცემლობიდან. შესაბამისად, უკვე საავტორო უფლებების მფლობელებსაც აქვთ უკვე გარკვეულწილად გადაწყვეტილების მიღების საშუალება იმ პირობების მიხედვით, თუ რომელსაც თავაზობენ, უპირატესობა მიანიჭონ ერთ ან მეორე გამომცემელს. დაფინანსდა სულ 65 თარგმანი მხოლოდ გერმანულ ენაზე. 2007 წელს 2010 წლიდან, იმიტომ 2010 წლიდან მიმდინარეობს აი ეს პროცესი. 2010 წლიდან 2017-2018 წლის ჩათვლით შეიძლება ვთქვათ, დაფინანსდა საერთო ჯამში 200-მდე უცხოენოვანი თარგმანი, მათ შორის 65 გერმანულ ენაზე და კიდევ ველოდებით საერთო ჯამში ფრანკფურტში წარდგებით 300-მდე თარგმანით და მათ შორის იქნება გერმანულენოვანი გაორმაგდება და იქნება 120, შეიძლება 130 თარგმანიც. ანუ 2018 წლისთვის. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი გახლავთ ის, რომ ესენი იქნება ბუნებრივია ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის ხელშეწყობით გამოცემული თარგმანები, თუმცა ჩვენი ხელშეწყობის გარეშეც გამოიცემა რიგი თარგმანები, რაც ბუნებრივია ჩვენ ძალიან გვახარებს. დიახ, ჩემი შემდეგი შეკითხვა სწორედ 2018 წელს ეხებოდა, მაგრამ მოდით ჩაგეკითხებით თარგმნელების შესახებ. რამდენად დიდი რესურსი არსებობს მთარგმნელების საქართველოში და როგორ მიდის ეს პროცესი? რამდენად ეყოფა ეს რესურსი იმას, რომ 2018 წლის ფრანკფურტის ფესტივალზე ვიყოთ ესე ჭარბად წარმოდგენილები. როდესაც ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი ჩაუდგა ამ საქმეს სათავეში, ბუნებრივია პირველი ისეთი დიდი გამოწვევა იყო სწორედ ეს, რომ როგორ შევძლებდით ჩვენ აი ამ ამოცანის აი ამ საკმაოდ რთული რთულ გამოწვევაზე პასუხის გაცემას, იმიტომ რომ მთარგმნელები მოგეხსენებათ საკმაოდ ისეთი რთული თემაა, იმიტომ რომ არ არის დიდი არის ამჯერად მოთხოვნა ბაზარზე გერმანულენოვანი მთარგმნელების, ხოლო რეალურად ბაზარი ამ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს. თუმცა
თუმცა მინდა გითხრათ, რომ მაინც აი ამ პროცესმა ხელი შეუწყო იმას, რომ გამოცდილი მთარგმნელების გვერდით გამოჩნდნენ კიდევ ახალ-ახალი მთარგმნელები. ცით საზოგადოებაში არსებობს ესეთი სკეპსისი, რომ ყველა თარგმანი არ არის მაღალი მხატვრული ხარისხით შესრულებული. ეს ბუნებრივიც არის. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, თუ გვყავს მაგალითად 5 კარგი მთარგმნელი, როგორც არის მაგალითად კრისტიანე ლიხტენფელდი. თუ ჩვენ ყველაფერს დაუკვეთავთ, თქვათ, კრისტიანე ლიხტენფელდს, ბუნებრივია ჩვენ ვერ მივახცევთ იმას, რომ 130 თარგმანით ვიყოთ წარდგენილი ფრანკფურტში. შესაბამისად, ჩვენ უნდა მივცეთ შესაძლებლობა სხვა ახალ მთარგმნელებსაც, რომ მათაც გამოსცადონ თავიანთი ძალები. შესაბამისად, მინდა გითხრათ, რომ ამან ნაყოფი გამოიღო, ამასობაში გამოჩნდნენ სხვა ძალიან კარგი მთარგმნელებიც და ახლა რეალურად 5 კარგი მთარგმნელის მაგივრად გვყავს 20-მდე 25-მდე ძალიან კარგი მთარგმნელი. მოდით ორ კითხვას ერთ კითხვად ვაქცევ ამ შემთხვევაში. ძალიან მოკლედ რო აუხსნათ თქვენს მაყურებელს თუ რა პროცედურაა ქართველი ავტორის საზღვარგარეთ გაყიდვა და რეალურად გამომცემლებს რაც ყველაზე მეტად სურთ დღეს და რისთვისაც ვთქვათ ბევრს რომობენ მათთვის ვისაც ჯერ ეს პროცედურა არ დაუწყია. რამდენად აქვთ ქართულ გამომცემლობებს შანსი რომ ამჟამად დაიწყონ თავიანთი ავტორების გაყიდვაზე საზღვარგარეთ მუშაობა და რამდენად აქვთ დრო იმისთვის, რომ 2018 წლის წიგნის ფესტივალზე ფრანკფურტში წარადგინონ თავიანთი ტექსტები და ავტორები. ნინია, მე მინდა გითხრა, რომ გამომცემლები საკმაოდ აქტიურად არიან უკვე ამ პროცესში ჩართულნი, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ხომ არ არის მარტო ქართული წიგნის ეროვნული ცენტრის დამსახურება, რომ ამდენი საავტორო უფლება გაიყიდა. ბუნებრივია ეს არის დამსახურება იმ გამომცემლების, რომლებიც აი ასე აქტიურად არიან ჩართულნი პროცესში და ასე აქტიურად გვიდგანან გვერდში. ჩვენ ერთად შევძელით რეალურად აი ამ დიდი საქმის. თუმცა დრო ძალიან მცირე რჩება. დრო ძალიან მცირე არის, თუმცა თქვენ იცით რომ ახლა ლაიფციგის წიგნის ბაზრობა მარტში გაიმართება, შესაბამისად ჩვენ გამომცემლებს რაღაც რამდენიმე ხნის წინ დავუგზავნეთ მთელი მონაცემთა ბაზა აი იმ გამომცემლების, აი იმ უცხოელი გამომცემლებისა, რომლებიც საქართველოში იმყოფებოდნენ 8 ფორუმ დიალოგი ჩავატარეთ ამ წლების განმავლობაში და აი ამ ფორუმ დიალოგის განმავლობაში იმყოფებოდნენ საქართველოში. შესაბამისად მათ აქვთ კიდევ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ფრანკფურტისთვის არა, მაგრამ აქვთ საკმარისი დრო იმისთვის, რომ კიდევ უფრო მეტად გააქტიურდნენ. და ერთი მნიშვნელოვანი გარემოება მინდა ასევე აღნიშნო, ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა ბუნებრივია არის ის მომენტი, როდესაც მთელი ქართული საგამომცემლო სფერო არის ფოკუსში მოქცეული, თუმცა ეს არ არის მიზანი. თავარი გამოწვევა ჩემი აზრით იწყება სწორედ ფრანკფურტის მერე, იმიტომ რომ ფრანკფურტი ისედაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს ყველა საინტერესებს და ეს მოლოდინი არის ძალიან დიდი გერმანიაში და არა მხოლოდ გერმანიაში, გერმანულენოვან ქვეყნებში და საერთოდ სხვა ქვეყნებში. და თავარი არის ის, რაც დაიწყება ფრანკფურტის ბაზრობის აი ამ მერე, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ აი ეს შედეგები, რასაც აქამდე მივახციეთ. თუ ეს პროცესი მინელდა, მე უკვე ალბათ ჩვენ გვახსოვს ხმაურიანი დეკემბერი, გამომცემლებისა და მთარგმნელების, ავტორების კონკრეტული კითხვები კულტურის სამინისტროს მიმართ. მე მახსოვს, რომ მაშინ საუბარი და ძირითადი პრობლემა იყო სტენდთან დაკავშირებით, რომლითაც ჩვენ ფრანკფურტზე უნდა წამდგარიყავით და კონცეფციაზე და შინაარსზე. თუ შეგვიძლია ვუთხრათ ჩვენს მსმენელს, მაყურებელს, რა ხდება დღეს ამ მიმართულებით, არის თუ არა რაიმე კონკრეტული საფრთხეები, რამაც შეიძლება საქართველოს ამ მიმართულებით შევქმნას პრობლემა, რომ ღირსეულად წარსდგეს, ვერ წარსდგეს ფრანკფურტის ბაზრობაზე რა გადაწყდა მაშინ ბატონმა მიხეილმა კულტურის მინისტრმა თავის პასუხისმგებლობის ქვეშ აიღო სრულად ეს პროცესი. რა ხდება დღეს? მოგვარდა თუ არა პრობლემა? საბედნიეროდ, აი ეს რთული პერიოდი უკვე არის წარსულში. მოდი ჩვენ ვილაპარაკოთ იმაზე, რა გველოდება მომავალში და სწორედ ბატონი მიხეილ გიორგაძის ძალიან სწორი გადაწყვეტილების შედეგი არის ის, რომ ის კურირებს და ხელმძღვანელობს ამჟამად ფრანკფურტის აი ამ საპატიო სტუმარი ქვეყნის პროექტს.
შესაბამისად ჩვენ შესაძლებლობა მოგვეცა ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრს რომ გამოგვეცხადებინა მიღება საინტერესო წინადადებებზე პავილიონის იდეისა თუ კონცეფციის შესახებ შემოვიდა კიდეც განაცხადები მაგრამ იმის გამო რომ დრო იყო ძალიან შეზღუდული გადავადდა ცოტა ხნით კიდევ ეს პროცესი შესაბამისად იმავე კომპანიებს და საინიციატივო ჯგუფებს ექნება შესაძლებლობა რომ უფრო დახვეწონ ეს თავენთი ხედვა, თავენთი იდეა, თუ როგორი უნდა იყოს პავილიონი და ასევე მიეცემათ შესაძლებლობა ახალ კომპანიებსაც რომ ჩაერთონ ამ პროცესში. შესაბამისად მე ეს ყველაფერი მაძლევს იმის იმედის გამოთქმის შესაძლებლობას რომ ჩვენ ამ გამოწვევასაც გავართმევთ თავს. უბრალოდ არ შეიძლება იმიტომ რომ მოლოდინი არის ძალიან დიდი. და სად უნდა მოიპოვონ დაინტერესებულმა ადამიანებმა ამ კონკურსის შესახებ ინფორმაცია და ბოლოვა და ჩვენს ვებგვერდზე არის სულ რაღაც რამდენიმე დღეში ორშაბათს უკვე ბოლო ვადა და მე დარწმუნებული ვარ რომ საინტერესო წინადადებები იქნება წარმოდგენილი და ჩვენ გვეყოლება ღირსეული გამარჯვებული და ჩვენ ამ გამოწვევას ღირსეულად გავართმევთ თავს და გავამართლებთ ჩვენი უცხოელი კოლეგების იმედებს. იმედი მაქვს რომ საუკეთესო სტენდი თუ იქნებით წარმოდგენილები მაგრამ მოდით ვისაუბროთ იმაზე, ვისთვისაც არის განკუთვნილი ეს სტენდი. ვინ იქნება ქართველი მწერლების დელეგაციაში, ასე ვთქვათ, ანუ ვის წარმოადგენთ ფრანკფურტში? ვინ არჩევს ამ დელეგატებს, რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს? კარგად, იმიტომ რომ მე ეჭვი მაქვს ამაზე ბევრი კითხვა დაისმება მომავალში. რა თქმა უნდა, ეს არის ალბათ ყველაზე საინტერესო კითხვა, რომელიც საზოგადოებასაც ძალიან აინტერესებს. თუმცა ნინია შენ მოგეხსენება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობას აქვს თავისი სპეციფიკა, ხო? აი ამ სტუმარი ქვეყნის პროგრამის რეგულაციები თუ როგორ მიმდინარეობს. შესაბამისად არსებობს მთელი წესი, რიგი, როგორ უნდა მოხდეს დელეგაციის დაანონსება. ეს მოხდება რიგით მესამე კონფერენციაზე. ახლა ჩვენ ლაიფციგში გვექნება რიგით მეორე კონფერენცია, სადაც ლიტერატურულ პროგრამის შესახებ გვექნება დაანონსება, ხოლო რიგით მესამე კონფერენციაზე ეს კი გაიმართება ფრანკფურტში, ძალიან ცნობილ არქიტექტურის მუზეუმში, აი სწორედ იქ მოხდება დელეგაციის დაანონსება. შესაბამისად, მოდით მოვლენებს ნოგაუსწრებთ წინ, უბრალოდ მე უფრო კარგად რომ ვთქვათ, მაიკო, აი მაყურებლისთვის ვინ შეარჩევს? ანუ ვთქვათ, გერმანელები გთხოვენ, საქართველოში არსებობს რაიმე ჟიური, მე გეტყვით კრიტერიუმს, რომელი კრიტერიუმით მოხდება დელეგაციის შერჩევა. ბუნებრივია, ისინი უნდა წარსდგნენ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, ეს გულისხმობს იმას, რომ ამ მწერლების ნაწარმოებები უნდა იყოს თარგმნილი გერმანულ ენაზე. შესაბამისად, ამოსავალი კრიტერიუმი იქნება ის, ავტორი იქნება ამ დელეგაციაში წარმოდგენილი, რომლის გერმანულენოვანი თარგმანიც არსებობს. მე შემიძლია ესეთ მაინც რამდენადაც ასეთი დიდი ინტერესია გაგიმხილოთ ერთ-ერთი ავტორის ვინაობა, ეს იქნება ქალბატონი ნაირა გელაშვილი, რომელიც 14 მარტს ლიტკოლონის ფესტივალზე იღებს მონაწილეობას. ლიტკოლონის ფესტივალი გახლავთ ძალიან კომერციული და ძალიან პოპულარული ფესტივალი, წიგნის ფესტივალი გერმანიაში. შესაბამისად, იგი წარსდგება თავისი რომანის ახალი თარგმანით „მიმგზავრები მადრიდს“ და აი ეს შემიძლია გაგიმხილოთ რომ ერთ-ერთი იქნება ამ დელეგაციაში. პროდუქტები ჩვენ მოგვიანებით შეგვეძლება. ერთსაც შევიკითხებით, კი ბატონო, რახან სახელებსა და გვარებზე ჯერ არ ვსაუბრობთ. როგორია გერმანიაში მოლოდინი მაგალითად ნინო ხარატიშვილისა და გივი მარგველაშვილის გამოჩენასთან დაკავშირებით? ანუ ისინი მათ აღიქვამენ როგორც ქართველ ავტორებად თუ როგორც გერმანელ ავტორებად? ეს ძალიან საინტერესო კითხვაა. იცით, საქართველო ასოცირდება რაღაც სიმბოლოებთან და ძალიან მიხარია, რომ ეს სიმბოლოები გარკვეულწილად შეიცვალა კიდეც. ნუ ბუნებრივია, ყველა მიცის, რომ საქართველო არის ოქროსაწმის მედიას, იასონის მითთან დაკავშირებული ქვეყანა. ანუ ეს არის რაღაც ორიენტირი, ხო? აი მედიას სამშობლოდან ხარ, ესეთი ხშირად ვთქვამ ჩემთვის. და ბასიანი. მოგეხსენებათ შევარდნაძე იყო, ხო, რაღაც ეს პერიოდი და ახლა გერმანიაში მაგალითად არის განსაზღვრელი ნინო ხარატიშვილი. ნინო ხარატიშვილის ქვეყნიდან ხარ? ესე იგი, ეს სახელი ძალიან ბევრს ნიშნავს გერმანელი მკითხველისთვის და მე ძალიან მიხარია, რომ ნინო ხარატიშვილი ძალიან ინტენსიურად იქნება ჩართული ჩვენს პროგრამაში. წოდებული ხიდი იქნება კულტურათა შორის, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია ამ ორ სამყაროს აკავშირებს ერთმანეთთან და რაც შეეხება გივი მარგველაშვილის შემოქმედებას, ჩვენ ძალიან ფიქრობთ იმის შესახებ, რომ
საპატიო სტუმარი ქვეყნის ლიტერატურული პროგრამის ფარგლებში, რომელიც წარმოდგენილი იქნება უშუალოდ წიგნის ბაზრობაზე, სერიაც კი მიეძვნას ბატონ გივი მარგველაშვილის შემოქმედებას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა იქნება მხოლოდ და მხოლოდ დასაწყისი ქართული ლიტერატურისთვის. ყველა იმ ადამიანს უსურვებთ წარმატებას, ვინც საორგანიზაციო დეტალებში მუშაობს და ყველას, ვინც იქნება წარმოდგენილი და როგორც იქნება, შევხვდებით შემდეგ პარასკევს. მადლობა იმედე და დათოს, მადლობა მაია დანელიას. მაქვს იჭვი და იმედი, რომ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა არ იქნება ბოლო თემა ამ ეთერში, უბრალოდ არ იქნება ბოლოჯერ ამ ეთერში და ამ რუბრიკაში დარწმუნებული ვარ, კიდევ ბევრ საინტერესო დეტალს და სიახლეს შევიტყობთ იქამდე, ვიდრე უკვე შემოდგომაზე გვექნება შესაძლებლობა, რომ ვუმასპინძლობთ თან არაჩვეულებრივ ღონისძიებაზე საქართველოს ამ ბაზრობას. მადლობა რუბრიკისათვის. ჩვენ წინ რეკლამა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ლუდის წარმოება 2017 წელს 2-3%-ით გაიზარდა, ანუ ასეთია ოფიციალურ სტატისტიკამდე კომპანია ნატახტარის კორპორატიული დირექტორის პროგნოზი BMG-სთან მოკლედ შეფასებულ გასულ წელთან დაკავშირებით. შანს არ გაუშვებდით ხელიდან შეერთებული შტატებიდან ახალდაბრუნებული ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი რომ არ მოგვეწია საქმიანი დილის სტუდიაში, შეგვეჯამებინა 2017 წელი და ცხადია გვესაუბრა კომპანია ნატახტარის და მისი გადმოსახედიდან 2018 წლის გამოწვევებზე. მე მას მივესალმები ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი კომპანია ნატახტარის კორპორატიული დირექტორი. დილომშვიდობის. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა თქვენ რომ ხართ ჩვენთან ერთად. ეს არ იყო იოლი წელი ინდუსტრიისთვის. ის იყო მუდმივი ცვლილებები, მუდმივი კონსულტაციები, მაგრამ რასთავარია, იმედია რომ საქმის კურსში ბრძანდებოდით ყველა შესაძლო ცვლილებების, მაგრამ მაინც ზრდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჯერ ოფიციალურ სტატისტიკამდე არც მე და არც თქვენ ჯერჯერობით ხელი არ მიგვიწვდება. რა გაფიქრებინებთ, რომ მინიმალური, მაგრამ ზრდა მაინც იყო თუ არ თქვით საერთოდ რომ ეს მინიმალურია ამ ინდუსტრიისთვის? 2016 წელს, როდესაც ჩვენ 2017 წელს გეგმავდით, სწორედ ეს შეფასება დავდეთ, უბრალოდ ესე ვივარაუდეთ, რომ ბაზარი პროგნოზი გავაკეთეთ, რომ ბაზარი იქნებოდა სტაბილური. სტაბილურობა ნიშნავს 0 ან +1-2% ზრდა, რაც პრაქტიკულად მიღწეულია. კიდეც ბევრი დადებითი ფაქტორი მოქმედებდა ბაზარზე, ტურიზმის ზრდა, მაგალითად ინვესტორების მოლოდინები საქართველოს ეკონომიკის მიმართ და საერთოდ ამიტომაც ხელი შეგვიწყო, ბუნებრივია, მაგრამ ერთი კარგი მომენტი იყო 2017 წელს შეიცვალა აქციზის სტრუქტურა, რომელმაც ძალიან კარგი საშუალება მოგცა იმისათვის, რომ ახალი სეგმენტი გაგვეჩინა ზოგადად ბაზარზე და ეს არის მსუბუქი ლუდის კატეგორია, ეგრეთ წოდებული ლაითი ლუდის. ასევე ჩვენს ბაზარზე 2017 წელს შემოვიდა ახალი მოთამაშე, აისი, რომელმაც ძალიან ერთად კარგი საშუალება მოგცა ჩვენ, რომ არ მოვდუნებულიყავი და შესაბამისად უფრო მეტი აქტიურობით გამორჩეულიყავი და ასე შემდეგ, რაც ეს ყველაფერი ჯამში გვაძლევს, რომ ბაზარი შევინარჩუნებთ, როგორც ზოგადად ბაზრის მოცულობა, ასევე ბაზრის წილიც და შეგვიძლია ვთქვა წინასწარი მონაცემებით, რომ დაახლოებით 2-3%-იანი ზრდის, ასე ვთქვათ, შედეგი გვაქვს 2017 წელს. ეს შეიძლება ითქვას ნატახტარის პრიზმაში არ ზოგადად ინდუსტრიის შეფასება რა. ხოდი კომპანიაზე გადავიდეთ, მე მაინტერესებს აი სისტემა და ყველაფერი, მაგრამ მე ვიცი ნატახტარის არა თუ გეგმები, არამედ აგრესიული, საკმაოდ და შედეგიანი საექსპორტო შედეგები მეორეს მხრივ, მე მაინტერესებს კომპანიის შედეგები 2017 წელს. ერთია თქვენი აქტიურობა public outreach-ზე, როცა მუდმივად ჩანხართ ამ შეხვედრებზე და ცდილობთ ინდუსტრიის ლობირებას, მეორეა კომპანია ნატახტარი თვითონ მის შედეგებზე თუ შეიძლება ბატონო. კი, რა თქმა უნდა, ჩვენთვის კარგი წელი იყო, ზოგადად ჩვენ კომპანიას ვაფასებთ იმ ასე ვთქვათ, გეგმების მიხედვით, რასაც ჩვენ დავისახავთ და რამდენად შევასრულეთ, ხო? და ეს ყველაფერი მე აისახება ჩემი თანამშრომლების, ასე ვთქვათ, პირად შემოსავლებში და ასე შემდეგ, ნუ ყველა კმაყოფილია იმ თვალსაზრისით, რომ ყველა გეგმა მიღწეულია. შეიძლება ცოტა, ასე ვთქვათ, დაგეგმილი გქონდა უფრო კონსერვატულად, ვიდრე სხვა ნებისმიერ შემთხვევაში, თუმცა ყველა ფაქტორი იყო გათვალისწინებული. რა თქმა უნდა, ჩემი კომპანია იმართება კორპორატიულად, რაც იმას ნიშნავს, რომ წინასწარ გაწერილი გეგმებით, ადამიანი თანამშრომელი არის ნომერ პირველი ასეთი, აქტივი ჩვენთვის და შემდგომ უკვე ვთქვათ, ენტერპრენორშიპი, მეწარმეობითი სულისკვეთება, მაგალითად ინოვაციურობა, ეს ყველაფერი ჩვენი თამდევი ყოველდღიური საქმიანობის, ასე ვთქვათ, საკითხებია, რაც იმას ნიშნავს, რომ კომპანიამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ზოგადად პოზიციები შეენარჩუნებინა და მეცაც გეტყვით, ჩვენ გვაქვს უფრო სხვა დატვირთვა, სხვა ფუნქცია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ბაზრის ლიდერი, შესაბამისად ჩვენ უფრო მეტი პასუხისმგებლობა გვაქვს, ვიდრე ნებისმიერ სხვა მოთამაშეს ბაზარზე. შეიძლება თუ არა დღეს ითქვას ნატახტარის პრიზმიდან გამომდინარე, ამას
ყველა აღიარებს შემთხვევაში ნატახტ არის ავანგარდში ყოფნას ბაზარზე ბაზრის წილების სავარაუდო სტრუქტურა თუნდაც იმგივე ახლიდან გამომდინარე რამდენად შეგვიძლია ეს რომ დღეს ზუსტად ნამდვილად ვერ გეტყვი თუმცა 50% პლუსი ეს არის ნატახტ არის რაღაც 35%-ის ფარგლებია ზედაზენი დაახლოებით 10-12% IC ასევე არგო რომელიც ყოფილი კასტელის ბაზაზე შექმნილი დაახლოებით მასაც 8-10%-ის წილი აქვს თუმცა ეს მართლა დინამიური მაჩვენებელია და 5%-ია მხოლოდ იმპორტირებული ლუდი ნუ თქვენ შეგვიძლია შეიძლება 100 გამომივიდეს უბრალოდ მაგრამ არა ეს უხეში ციფრები არის და მაყურებელი გაიგებს ამ ფარგლებში ვართ მაგრამ ყველაზე დიდი დამსახურება ქართული ლუდის ინდუსტრიის არის ის და მისაბაძი მაგალითი უნდა იყოს ყველასთვის ყველა ინდუსტრიისთვის რომ ჩვენ ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩავანაცვლეთ იმპორტი და ეს იყო ყველაზე დიდი მიღწევა 2008 წელს იმპორტირებული ლუდი იყო დაახლოებით 40-45% დღეს არის 5% ეს არის მაგალითი თუ როგორ უნდა მოიქცეს ზოგადად ქართული წარმოება და როგორ უნდა მოხდეს ჩანაცვლება იმპორტის რას ფიქრობთ მაინც ეს კონკურენციამ გააკეთა თუ იყო კონკურენციამ ერთმნიშვნელოვნად კონკურენცია არის ყველაზე დადებითი მომენტი და ზოგადად კონკურენტული ბიზნეს გარემო ეს არის ბიზნესის განვითარების დრაივერი ბევრს არ ესმის ჩვენ ძალიან კარგად გვესმის მოდუნება ბაზარზე ასე ვთქვათ ერთპიროვნული ყოფნა ეს არის დამანგრეველი ყველაფრისთვის მათ შორის მოსახლეობისთვის მიწოდებული პროდუქციის თვალსაზრისით ხარისხის კონკურენცია თუ არ იქნებოდა ჩვენ არ გვექნებოდა კარგი ხარისხი და არ შემცირდებოდა იმპორტი რა თქმა უნდა შაშანდებმა საკანონმდებლო ცვლილებებმა იქონია თუ რამ დინამიკაზე რაიმე ფორმით გავლენა მათ შორის ზრდის ნაწილში, როდესაც თუნდაც ჩანაცვლება ხდებოდა იმპორტირებული საქონლის. რა თქმა უნდა, ეს ამ ცვლილებებს ჩვენ ვითხოვდით უფრო ადრე. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასოცირების ხელშეკრულების ერთ-ერთი მოთხოვნა მისი ხმადაყოლისმოცილი თავისუფალი ვაჭრობის სივრცის ჩათვლით ერთ-ერთი მოთხოვნა სწორედ ეს იყო, რომ უნდა მომხდარიყო აქციის სტრუქტურის ცვლილება. ამაში ჩვენ ძალიან დიდი შესაძლებლობა დავინახეთ ზოგადად ლუდის სფეროში და დავიწყეთ ამისი ლობირება, ადვოკატირება, რომ ეს მალე უნდა მოხდეს, ვიდრე გვიან, ნუ საბედნიეროდ მაინც მოხდა. ეფექტი დაემთხვა იმას, რა პროგნოზებიც იყო თქვენგან და მთავრობისგან. თუ ადრე მოხდებოდა, მაშინ ინდუსტრია უფრო მეც მიიღებდა. ჩემი კომპანიის შემთხვევაში დაახლოებით, ნუ შემიძლია ვთქვა 350-დან 9 მილიონ ლარამდე, რომელიც კომპანიას დარჩა და პირდაპირ წავიდა რეინვესტირებაში. ანუ ეს ის დამატებითი თანხა, რომელიც პირდაპირ განვითარებას, ბიზნესის განვითარებას ემსახურება, მაშინ როდესაც თქვა ჩვენ ძალიან დიდი თანხა დავკარგეთ 2015 წელს ინდუსტრიამ დაახლოებით 30 მილიონი ლარი დაკარგა, რადგანაც ჩვენი აქციზი გაიზარდა, მაშინ კარგად გახსოვთ, რომ ძალიან მტკივნეულად აღვიქვით და შესაბამისად გადავიდა. დაეთყო კიდეც ყველაფერს ხმასთან ერთად. ამ ყველაფერში ის შემოსვლა წეღან მომხდარში თქვენ ახსენეთ რომ არ გვადუნებს, იმიტომ რომ ძლიერი მოთამაშეა და თან ეს ბაზრის წილსაც დაეთყო. ნუ უხეში შეფასებებით რა ჩვენ ვისაუბრეთ. ელი თუ არა კიდევ მოთამაშეებს ამ ბაზარზე და ჩემი კითხვა საითკენ მიდის. მე არ მაინტერესებს პერსონიფიცირება. რამდენად წევადია ეს ბაზარი? ანუ ბევრი მოთამაშეა, გლობალ მოთამაშეებიც არიან. თქვენი დამფუძნებელი ერთი აღიარებული ლიდერი არის სოფლიოში. ანუ მე მაინტერესებს სტრუქტურაში კარგად გავერკვე. რამდენად ანუ მესმის საექსპორტო პოტენციალი, მაგრამ მეორეს მხრივ მაინტერესებს რას იტევს ეს ბაზარი. რამდენ უცბად. არა, რა შეიძლება მოცულობა შეიძლება გაიზარდოს ჩეხები მაგალითად ერთ მოსახლეზე 120 ლიტრს ხავებს. ჩვენ ჯერ მნიშვნელოვანდა ვერ მივსულვართ რაღაც 25 ליטრზე გავდა. 25-ზე ვარ. მოკლედ თემა რა 30 ლიტრზე შეიძლება იყოს. მოკლედ ლუდის ბაზარზე შემოსვლა ეს მარტივად არ ხდება თუ არა ხარ რაღაცა ძალიან პატარა ასე ვთქვათ რეგიონალური ლუდსახარში, რომელიც შეიძლება 0.5%-ით არ დაიკავოს ბაზრის წილის ზოგადად თელს ბაზარში. აი ისე რომ შემოდიოდა ჩვენ ეს ვიცოდით 2014 წელს, იმიტომ რომ 2014 წელს დაანონსდა 2014 წლის ბოლოს 2014 წელი განსაკუთრებით კარგი ბაზარი იყო, ეს არის ყველაზე დიდი მოცულობის ბაზარი ქონდა მაშინ საქართველოში, შესაბამისად ამან გამოიწვია ის გადაწყვეტილება, რაც მიიღეს და შემდეგ 3 წლის შემდეგ განხორციელდა. დაახლოებით ეს დინამიკა ის რომ ხვალ ვიღაცა ჩუმად შემოვიდეს ბაზარზე ეს პრაქტიკულად
ნორმალურად წარმოუდგენელია, თუმცა თუ დღეს გვეცოდინება ვინმე შემოსვლა, ეს 3 წლის შემდეგ განხორციელდება. ნუ მოკლედ ეს გვაქვს ასე ვთქვათ დროის აღქმა ამ ბიზნესში. რაც შეეხება ზოგადად ამ ბიზნესი გადაჯერებულია ძალიან ბევრი პროდუქტით, ბევრი ასე ვთქვათ მოთამაშით. მოთამაშეების დასასრულდებით? არ მგონია, ეს არ არის ესეთი ბიზნესი, სადაც ადვილად გადიან შემოდიან, შეიძლება ფორმა შეიცვალონ, რაც ბუნებრივი პროცესია, ზოგადად გამსხვილების თუ ასე ვთქვათ დაფის, მაგრამ აქ თემა არის სხვა, რომ ეს არის ძალიან კარგი ბიზნესი, ძალიან ასე ვთქვათ დიდი კონტრიბუტორია სხვათა შორის ქართული ეკონომიკის. ჩემი კომპანიის მაგალითზე გეტყვით, წლის ბოლოს, უკვე 2018 წლის ბოლოს, ნატახტარის გადახდილი გადასახადების ჯამში უნდა იყოს უკვე 9 მილიარდი ლარი. წარმოგიდგენიათ? ანუ არსებობიდან უკვე არის 9 მილიარდ ლარზე გავდივართ უკვე გადახდილი, თუ იმას დავუმატებთ, რომ ამ ხელა ინვესტიცია გაკეთებული, ნუ მოკლედ სერიოზული დრაივერი ვართ ეკონომიკის ამ სფეროზე და ძალიან გვიხარია. თუ დაუბრუნდეთ ამ შეკითხვას ასევე. აი ჰაინეკენის გამოჩენა, რამდენად შეცვლის არ შეცვლის დიდად სტრუქტურას, რადგანაც ჰაინეკენ აისი პრაქტიკულად ჰაინეკენის ლიცენზირებული პროდუქცია უნდა აწარმოოს, ნუ ველოდებით ამ წელს, ისე როგორც ძალიან ბევრმა, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ლიცენზირებული ბრენდი შემოვა და სწორედ ამაში ვხედავთ ჩვენ განვითარებას, ბაზრის და არამოდულნებას და კონკურენცია იმ საშუალებას გვაძლევს, რომ ვთქვათ, მოსახლეობას, მომხმარებელს მივაწოდოთ მაღალი კლასის ლიცენზირებული პროდუქცია. არის თუ არა ნატახტარის დღის წესრიგში 2018 წელს ისეთი რისი გაჟღერებაც გსურთ დღეს რომ დღეს ვერ გავაჟღერებთ კონკრეტულ საფრთხეს, რა თქმა უნდა, იქნება საოცარი პროდუქტები ჩვენ პორტფელში, რომელსაც აუცილებლად და ეს არის 2018 წლის დღის წესრიგი. მე წარმატებებს გისურვებ. დიდი მადლობა. წარმატებები. ეს იყო ნიკოლოზ გუნძაკიშვილი, კომპანია ნატახტარის კორპორატიული დირექტორი. მადლობა მას მისი დროისთვის. ჩვენ ახლა მოკლე რეკლამაზე გავალთ და შემდეგ უკვე შოთა დიღმელაშვილი, რემი ურუმაშვილი და ანა ვაპიაშვილი ბევრს ისაუბრებენ კრიპტოვალუტებზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. მოგესალმებით, დადგა ჩვენი კრიპტოსავალუტო მიმოხილვის დრო. სოჭორს გუშინ საღამოს მოვამზადე და ისე ულისებურად განვითარდა ღამე მოვლენები, რომ ცოტათი ჩამორჩენილია, მაგრამ გზაში შევასწორებთ. მოკლედ, რაც მეც ცდილობენ რეგულატორები რამე მოუხერხონ კრიპტოვალუტების პოპულარობას, მით უფრო ძლავრი პოზიციებით ბრუნდება ბაზარი კორექციიდან. გასული ერთი კვირა ამის კარგი მაგალითია. მას შემდეგ, რაც ბაზარმა შემოbrunება დაიწყო, კრიპტოვალუტების საერთო კაპიტალიზაცია კვლავ მიუახლოვდა $9 ტრილიონ. კრაკენის დამფუძნებელ
მმართველმა ჯესი პაუელმა თქვა, რომ ამჟამინდელი კაპიტალიზაციის გაორმაგებას მოელის წლის ბოლომდე, ანუ კრიპტოსავალუტო ბაზრის საერთო კაპიტალიზაცია გადააჭარბებს $1 ტრილიონ წლის ბოლოსთვის, ასე ელოდება კრაკენის შეფი. თუმცა, რაც მეტად მწიფდება ბაზარი, მით მეტად ხდება დიფერენცირება სხვადასხვა კრიპტოვალუტებს შორის. რიპლის აღმასრულებელი დირექტორი ბრედ გარლინგჰაუსი ამბობს, რომ უამრავი კრიპტოვალუტის ფასი ნულის მიდამოებში დაეცემა, რადგან მათ არ აქვთ რეალური შეთავაზება მომხმარებლისთვის. აქ ჩნდება კითხვა, შესაძლებელია, რომ მორჩეს სხვადასხვა წვრილი კრიპტოვალუტების ფასის სპეკულაციური გაბერვა ჩაფუშვა, რასაც რეგულატორები ძალიან უფრთხიან. ამაზე პასუხი ნემის პრეზიდენტს ლონგ ვონგს აქვს, მისი თქმით, ფასებით манипуляციას ვერაფერს მოუხერხებთ და უნდა შევეგუოთ, სანამ ბაზარი მომწიფდება. ჩვენ გვაქვს კარგი შესაძლებლობა ამ თემაზე, ამ და მომიჯნავე თემებზე ძალიან დატვირთული კვირა იყო. ვესაუბროთ ეფრემ ურუმაშვილს, მოვისმინოთ მისი ექსპერტიზა, თუმცა მანამდე გთავაზობთ უკვე ყოველკვირეულ ტრადიციად დამკვიდრებულ ბიტკოინის ფასის ტექნიკურ ანალიზს. ჯერ მხოლოდ ბიტკოინის, რადგან მთელი ბაზრის კაპიტალიზაციის 35% კვლავ ბიტკოინის ხელშია, სხვა ვალუტები მეტწილად ბიტკოინის გავლით კონვერტირდებიან დოლარებად და შესაბამისად მისი ფასი მთელი ბაზრის სიჯანსაღეზე ძალიან მკაფიოდ აისახება. დღეს აი ასეთი გრაფიკით ვართ, რომელსაც წარმოვადგენთ ეკრანზე. როგორც ხედავთ, ბიტკოინი გაჯანსაღებას აგრძელებს, თუმცა ფასის მოძრაობის 20 დღიან საშუალოზე დაყრდნობით გამოყოფილი ახალი წინააღმდეგობის წერტილი $9,500 ნიშნული, უშინ საღამოს ყოველ შემთხვევაში ესე იყო. აქ უკვე ალბათობის ორი ვარიანტი ვითარდებოდა, ფასი ან დამკვიდრდებოდა წინააღმდეგობის ნიშნული ზევით, ან ქვევით წავიდოდა, ორივე თანაბრად შესაძლებელი იყო და ვინაიდან არ ვიცით რა მოხდება, შინაც არ ვიცოდით რა მოხდება, ორივე სცენარისთვის მზად უნდა ვიყოთ. სცენარი ერთი, თუ კი ბიტკოინის ფასი მყარად აცდა $9,500, რაც უკვე გააკეთა და ამჟამად $10,169 და 90 ცენტი ღირს და რისი შანსიც დღევანდელი გადმოსახედიდან უფრო მაღალია, მაშინ ფასის 50 დღიან საშუალო შეგვიძლია განვიხილოთ ახალ სამიზნედ, ანუ ახალი სამიზნე ფასი $11,780. მეორე უფრო ნაკლებად სავარაუდო, მაგრამ მაინც შესაძლებელი ალბათობაა ფასმა $9,500 ქვევით 4 საათზე მეტიც დაყვინოს, რაც ახალ დაბალ საყრდენ ფასამდე $7,800-მდე დაღმასვლას მოასწავებს, ხოლო ამ ნიშნულსაც თუ ჩაცდა, შეგვიძლია უკვე $7,000-მდე ჩასვლას დაველოდოთ. მოკლედ დააკვირდით ფას $9,500-იან ნიშნულთან მიმართებაში, თუ ფსონს აღმასვლაზე დებთ, მაშინ $11,780 მიღწევამდე მოგების გამოტანა სანამ ამას არ მიაღწევს არ ღირს, ხოლო თუ გაყიდვაზე, მაშინ დახურეთ გაყიდვის პოზიცია, სანამ ფასი $7,800 ჩაცდება. ეს მოკლევადიანი პერსპექტივის ტექნიკური ანალიზია, აი რაც კრიპტოვა ბაზრის ფუნდამენტურ და გრძელვადიან პერსპექტივას შეეხება, ამაზე უკვე ეფრემ ურუმაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმებით. დიდი მადლობა ყოველკვირეული სტუმრობისთვის. დიდი ამბებით დავიწყოთ, რაც მოხდა ამ კვირაში. გვაქვს რამდენიმე მნიშვნელოვანი მოვლენა, ასე ვთქვათ, კრიპტოსავალუტო ველზე ერთი რეგულაციებთან მიმართებაში, მეორე უშუალოდ კრიპტოვალუტების გამოყენებასთან დაკავშირებით უკვე დიდი ინსტიტუციების მიერ. ამ საკითხებს მოკლე overview რო გავუკეთოთ, რა მოხდა? მოკლედ, ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ კვირაში და ასევე გასულ კვირაში, ანუ თვის დასაწყისიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში დაწყებული პროკრიპტო კამპანია მთავრობის მხრიდან. ესაც ძალიან მნიშვნელოვანი ხაზი უნდა გაუსვათ, ანუ მსოფლიოს ყველაზე დიდი ეკონომიკა და ყველაზე მნიშვნელოვანი ეკონომიკა, რომელიც ასე ვთქვათ, განსაზღვრავს კრიპტობაზრების და ბლოკჩეინის ბედს მეტწილად ეს არის ამერიკა და სწორედ ამერიკის ხაზინის დეპარტამენტმა გუშინ გააკეთა განცხადება, რომ ისინი არიან ასე ვთქვათ პროკრიპტო პოზიციის და აუცილებელია გლობალურად განხორციელდეს კრიპტო რეგულაციები. ანუ კრიპტო რეგულაციები უნდა განხორციელდეს ორი მიმართულებით. ეს არის ესე იგი AML-ის მიმართულებით, ანუ ანტი-მანი ლონდერინგის კუთხით, ანუ ფულის გაერთრების
გაერთების კუთხით და მეორე KYC-ის კუთხით. ანუ ეს იგივე რეგულაციებია, რა რეგულაციების დღეს აქვს და დაწესებული საბანკო მიმართულების ინსტიტუტებს. ანუ ეს არის არც მეტი და არც ნაკლები ის, რომ პატიოსანი მომხმარებლებისთვის იქნეს მხოლოდ და მხოლოდ ხელმისაწვდომი კრიპტობაზრები და არამც რომ თქვა რაიმე შეზღუდვები შემოიტანონ თქვა. ნიშნავს თორე იმას, რომ შეიძლება ის ერთ-ერთი მომხმარებლობა რაც კრიპტობაზარს ჰქონდა მათ შორის ის რომ ანუ საიდუმლოდ ინახებოდა მფლობელების უნება შეიძლება ეს გადახედილი იყოს ანუ პატიოსანი მე სპეციალურად გავუშვი ხაზი და გავაკეთე შედარება რას ნიშნავს ანუ ფულის გაერთების კუთხით და იცნობდეს შენს კლიენტს კუთხით რეგულაციების შემოღება ეს არამც არ ნიშნავს იმას რომ თქვა კლიენტების კონფიდენციალობა იქნება დარღვეული როცა ისინი შეიძენენ კრიპტოვალუტას ეს იგივეა როცა ადამიანს ფული აქვს განთავსებული ბანკში მხოლოდ სასამართლოს თანხმობით უფლება აქვს გამოითხოვონ მასზე ინფორმაცია ეს ზუსტად იმ დაგვარი რეგულაციებია რა რეგულაციების დღეს მსოფლიოში აქვს ზოგადად საბანკო ინსტიტუტებს და მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში არც მეტი და არც ნაკლები ანუ ამერიკის ხაზინის დეპარტამენტმა გლობალურად მოუწოდა გლობალურ მოთამაშეებს რომ მათ განახორციელონ კრიპტოვალუტების დარეგულირება მხოლოდ AML-ის კუთხით, ანუ ფულის გაერთების კუთხით და იცნობდეს შენს კლიენტს ეგრეთ წოდებული KYC-ის გავლის კუთხით. ანუ ნებისმიერ ბანკში ჩვენ დაწყებული ამერიკიდან დამთავრებული იაპონი თუ გავაკეთეთ კარებს და ვეთქვით რომ გამარჯობათ გამიხსენით ანგარიში, ისინი ითხოვენ თქვენი ფულის წარმომავლობას თუ საიდან გაქვს ეს ფული მიღებული პირველი და მეორე თუ ვინ ხარ შენ, ანუ სრული იდენტიფიკაცია უნდა გაიარო. ეს არის მხოლოდ ასე ვთქვათ ის მინიმალური მოთხოვნები, რასაც გლობალურად ამერიკის შეერთებული შტატები თვითონ და სხვებსაც მოუწოდებს რომ განახორციელონ. ეს არამც ნიშნავს იმას, რომ ვთქვათ მოხდება ანონიმურობის დარღვევა კლიენტების და ასე შემდეგ. ანუ ბაზრის დარეგულირებას ედება საფუძველი ინსტიტუციური კუთხით. ანუ ის მოთამაშე, ანუ ერთი რამის აღნიშნა მინდა მე, რა თქმა უნდა, როგორც ასე ვთქვათ, სხვა ბაზრებზე, ასევე კრიპტობაზრებზე არიან ისეთი მოთამაშეები რომლებიც მხოლოდ ამ ინსტრუმენტებს იყენებენ თქვათ ამ მიმართულებით ეს არის თქვათ ფულის გაერთების კუთხით და ამ შემდეგ მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ კრიპტობაზრები ჭალებში ამ მომხიბლელობაზე დგანან და ამ მომხიბლელობაზე იზრდებიან პირიქით ეგ იგივეა ნაღდ ფულზე ვთქვათ რომ აი ნაღდი ფულით შეუძლებელია გადარიცხვის ტრეკინგი და იქნებ ტერორიზმში გამოყენება და მოდი აუკრძალოთ ნაღდი ფული და მიუხედავად იმისა რომ პირობითად ყველაზე მაღალ რისკიანი ფინანსური ინსტრუმენტები ტერორიზმის დაფინანსების კუთხით და ფულის გაერთების კუთხით არის საბანკო გადარიცხვები და ნაღდი ფული, ანუ მათი ასე რომ ვთქვათ შკალა არის 90-დან 100-მდე, ხოლო კრიპტოვალუტების არის 10-ს ქვემოთ, ანუ იმის თქმა მინდა მე რომ მიუხედავად ამისა რომ საკმაოდ მაღალ რისკიანი ინსტრუმენტებია როგორც საბანკო გადარიცხვები ასევე ქეში ფული, ეს არავის არ ამოგზავნია ჯერ. მიუხედავად ამ ყველაფრის მაინც ანუ ის ასე რომ ვთქვათ გლობალური თამაში რაც წამოიწყო ამერიკის ხაზინის დეპარტამენტმა ეს იმაზე მიანიშნებს რომ აქამდე მათ ეს პოზიცია არ ქონიათ და აქამდე ესენი ამ პოზიციას აყალიბებდნენ. პლუს ამას დავამატებდი ორ მნიშვნელოვან მოვლენას რომელიც მოხდა ამ პირაში გეკითხებოდით ანუ დიდი კაპიტალი და ინსტიტუციური ინვესტიციები სადაც ვახსენეთ რამ გამოიწვია უკანასკნელ 4 თვეში ასე მომრავლება კრიპტო ჰედჯ ფანდების. ანუ ოქტომბერში იყო 110 ესეთი გლობალური ჰედჯ ფანდი და 226 გახდა 230-მდე ავიდა დღეისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ბაზარი ესეთ ცოტა გრძელვადიან კორექციის ფაზაში იყო შესული. მაინც ჰედჯ ფანდები, ანუ კომპანიები, რომლებიც თავაზობდნენ ადამიანებს, რომ მოდით, ჩადეთ ჩვენთან, მოგვანდეთ თქვენი ფული და ჩვენ ამ ფულს რაღაც პროცენტით ყოველწლიურად დაგიბრუნებთ კრიპტო ვაჭრობით. ერთ პატარა პრაქტიკულ მაგალითს მოვიყვან, თუნდაც ის რომ დღეს Goldman Sachs-ი უკვე მუშაობს ბიტკოინ აპლიკაციის, ანუ კრიპტო აპლიკაციის შეთავაზებაზე თავის კლიენტებისათვის ეს არის ყველაზე მსხვილი საინვესტიციო ბანკი, რომელიც როგორც წესი ვაჭრობს, ასე ვთქვათ, ისტორიული ფინანსური ინსტრუმენტებით, ეს არის მერჯერები, ექვიზიშენები და ამ შემდეგ
ამ ბანკმა გადაწყვიტა, რომ იმდენად გაზრდილია მოთხოვნა კრიპტო, ასე ვთქვათ, ვალუტებზე, რომ მან თავის კლიენტებს, ანუ ყველაზე ისტორიულმა ფინანსურმა ინსტიტუტმა სოფლიოში და ყველაზე ძიდმა გადაწყვიტა, რომ იმ ტენდენციას, რასაც ქვია კრიპტოვალუტა და კრიპტოინსტრუმენტი, შესთავაზოს თავის კლიენტებს. აი უკვე ამის ფონზე ჩვენ უნდა განვიხილოთ ის, რაც ხდება დღეს, რომ თქვა, პირობითად 4 თვის, კი, რა თქმა უნდა, 4 თვის წინ იყო თქვა რაღაც 170, დღეს არის 230, დამერწმუნე წლის ბოლოს იქნება 500-ზე მეტი, იმიტომ რომ ეს არის რეალური ტენდენცია იმისა, რასაც ქვია ციფრული ეკონომიკა და ამის გარეშე, რა თქმა უნდა, ციფრული ეკონომიკა და მეოთხე თაობის რევოლუცია ვერ იქნება და ის, რასაც ქვია კრიპტობაზრები, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს დიდი ქვეყნების მიერ აღიარებული და რაღაც დონეზე დარეგულირებული, ვინაიდან რეგულაცია გარანტიები ჭირდება. კი, რა თქმა უნდა, ვინაიდან რეგულაცია ნიშნავს მეტ გარანტიებს. მე მინდა კიდე ორ მნიშვნელოვან, ასე ვთქვათ, მოვლენას გაუსვა ხაზი. პირველი ეს იყო გუშინ შედგა სენატში სასაქონლო ფიუჩერსების კომისიის თავმჯდომარის მოსმენა, ჯანკარლოს მოსმენა. ამ ადამიანმა განაცხადა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კრიპტო ბაზრების, ასე ვთქვათ, რეგულაცია AML-ის კუთხით, ანუ ფულის გადაცემის კუთხით, ანუ ეს უკვე პრაქტიკული გამოხმაურება ჰქონდა ამას სენატში ამ კომისიის მიერ პირველი და მეორე მათ, ასე ვთქვათ, გააკეთეს განცხადება, რომ მათ უნდა დაიწყონ, ასე ვთქვათ, სუბუქად კრიპტო ბაზრების, ასე ვთქვათ, ადაპტაციის შესახებ ქმედებების განხორციელება. ეს იმას ნიშნავს, ეს გულისხმობს ETF-ს, კი, ვინაიდან აკეთებს მეორე განცხადებას უკვე, ანუ 14-ში გააკეთა, ანუ ერთი დღით გვიან, ანუ ეს განცხადება გაკეთა, რაც მე ვთქვი, სასაქონლო ფიუჩერსების კომისიის, ამერიკის სასაქონლო ფიუჩერსების კომისიის თავმჯდომარის მიერ, ჯანკარლოს მიერ სენატში, ერთი დღით ადრე გაკეთებული განცხადება გვაქვს ჩვენ კლეიტონის ამერიკის ფაციანი ქაღალდების კომისიის სეკის მიერ კონგრესში, რომ ისინი არიან პრო-კრიპტო, ასე ვთქვათ, პოზიციის მიმართულების და ორი ძირითადი ინსტიტუტი ამერიკის ხაზინის დეპარტამენტის შემდეგ, რომელიც უშუალოდ პოლიტიკას განსაზღვრავს, ორი უშუალო კონკრეტული მიმართულების, ასე ვთქვათ, კომისია, ფაციანი ქაღალდების კომისია და სასაქონლო ფიუჩერსების კომისია, რომელიც არეგულირებენ ზოგადად საფინანსო ბაზრებს ამერიკაში, არიან პროკრიპტო მიმართულების და ჩვენებებიც მოიქნებათ მათე ძალიან. იძახიან უკვე რომ აუცილებელია დავიწყოთ, ესე იგი კრიპტო, ასე ვთქვათ, ბაზრების დარეგულირება AML-ის კუთხით და ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, სუბუქად დაიწყონ ამ ყველაფრის ლეგალიზება. ეს იმას ნიშნავს, რომ აუცილებლად ETF-ი, ანუ თავისუფალი ვაჭრობის სტატუსის მინიჭებისკენ მიდის ამერიკის. თავისუფლად ეს ნიშნავს, რომ მეტი ინსტიტუციური ინვესტორი შემოვა ამ სფეროში და მეტი კაპიტალის შემოსვლა ნიშნავს ისო ფასების ზრდას, რაც ჩვენ მაყურებელს ალბათ აუცილებლად ეს ნიშნავს იმას, რომ როდესაც ბაზრები იმ დონეზე დარეგულირდება, როცა ინსტიტუციური ინვესტორებს აღარ ექნებათ რისკები იმის, რომ ამ ინსტრუმენტები გამოყენებული იქნება არა ბიზნეს, არამედ სხვა მიმართულებით, ეს ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ მოთხოვნა გაჩნდება ამ ინსტრუმენტებზე, ხოლო მოთხოვნის გაჩენა, რა თქმა უნდა, ნიშნავს ფასის ზდას, გარდაუვალ ზდას. დასავლეთიდან აღმოსავლეთსაც გადავწყვეტ ახლა საუდის არაბეთში, ესე იგი რიპლი ტესტავს საუდის არაბეთის ერთ-ერთი ბანკი რიპლით გადახდებს. რას ნიშნავს ეს კრიპტოსავალუტო სამყაროსთვის? შოთა დავაზუსტებდი საუდის არაბეთის ცენტრალური ბანკი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბანკი არაბულ სამყაროში. ეს არის ბანკი, რომელიც განსაზღვრავს არაბულ სამყაროში ამ ყველაზე მდიდარ სამყაროში, ასე რომ ვთქვათ, აზიის
კი, ნამდვილად, განსაზღვრავს პოლიტიკას. ჩვენ წინა გადაცემაში საუბარი გქონდა, რომ ისეთ კრიპტოვალუტებში უნდა განმათავსოთ თუ ახსოვს მაყურებელს ჩვენი დანაზოგი რომელიც უშუალოდ გამოყენების პლატფორმა გააჩნია, ანუ კაპიტალიზაცია გააჩნია, ანუ სპეკულაციური არ არის თავისი ანუ რასაც რიპლისიო რაღაცას ამბობს რიპლისიო, ესაც ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეულ კრიპტოვალუტას ასე ვთქვათ, მის კაპიტალიზაციის უკან უნდა იდგეს ტექნოლოგია, როგორც ბლოკჩეინი და მის გამოყენებაზე მოთხოვნა, ზუსტად რიპლი არის ის კრიპტოვალუტა, რომელიც ყიდის საბანკო ლიკვიდობის პლატფორმას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, დღიური საბანკო ლიკვიდობა სოფლიოში არის 13 ტრილიონი დოლარი, არასაბანკო ლიკვიდობა, ანუ ეს გადარიცხები ვთქვათ, იგივე მანიგრამი და ესტორნიუნით არის დაახლოებით 14 ტრილიონი 27 ტრილიონი დოლარის საბანკო ანუ ფულის ლიკვიდობა არსებობს სოფლიოში, მათ შორის 13 ტრილიონი საბანკო და ზუსტად რიპლი არის პლატფორმა, რომელიც თავის ასე ვთქვათ ტექნოლოგიას ყიდის იმაში, რომ ნაცვლად ვთქვათ 3 დღისა ვთქვათ ერთი ქვეყნიდან მეორეში რომ გადაიწყოს ფული, ეს არის პლატფორმა, როცა დაახლოებით 25 წამიდან ერთ წუთში ხდება ფულის გადარიცხვა და ვთქვათ დაახლოებით არის 3-4 ცენტი ერთი გადარიცხვის ღირებულება ზუსტად საუდის არაბეთის ცენტრალური ბანკს აქვს გათვლა იმაზე, რომ იგი რიპლის ტექნოლოგიის დანერგვით საბანკო ლიკვიდობის პრობლემას მოიგონებს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ რიპლი როგორც კრიპტოვალუტა გახდება უფრო გამოყენებადი მისი ტექნიკური თვალსაზრისით, ანუ როგორც პლატფორმა. შეიძლება ქამამად ვთქვათ, რომ ბლოკჩეინ ტექნოლოგიებმა, კრიპტოტექნოლოგიებმა უკვე სამუდამოდ შეცვალა ფინანსური სამყარო. ეს ბოლო ფაქტი შუქზე ხა ცოტა Forbes-საც გავაბლატავებ ჭალებში. Forbes-ში მოგახსენებათ FinTech 50 რეიტინგი გამოდის, მე-13 გამოვიდა წელს უკვე. ეს ნიშნავს კომპანიები, ფინანსურ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანიები, უმდიდრესი მსოფლიოში ამათი რეიტინგი და პირველ 50-ში 11 კომპანია არიან ბლოკჩეინ კომპანია ან კრიპტო კომპანია. არ ვიცი, ეს მგონი ყველაფერზე მეტყველებს უკვე ესეთი ახალგაზრდა, ასე ვთქვათ, ტექნოლოგიამ უკვე შეაღწია ყველაზე მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური ტექნოლოგიებია მაინც ყველაზე კონსერვატიულ, ვთქვათ, მიმართულებაში და რომლის დასაცავად ბევრი, ასე ვთქვათ, ზალმოსილი ადამიანი იღწვის თვით უორენ ბაფეტიც, რატომაც არა, ეგეც თავის ინტერესს არ უფრთხილდება და შეგვიძლია ვთქვა თუ არა, რომ შეუქცევადი პროცესია და ეხლა არის ის დრო, როცა ან უნდა გადავიდეს, ან ქვეყნება უნდა იფიქრონ, რომ ციფრულ ეკონომიკაზე, ქვეყნება უნდა კომპანიებმა საომხმარებლო დონეზე უნდა იფიქრონ უკვე ბლოკჩეინ ტექნოლოგიების დანერგვა თავიანთ სერვისებში. თუ ეს მაინც შეიძლება დროებითი ტრენდი იყოს, რომელიც, ვთქვათ, ახალ ტექნოლოგიის გამოჩენასთან ერთად რაღაცნაირად გაიწრიტება. ჩვენ თუ ავიღებთ, ვთქვათ, ბოლო 3 წლის პერიოდს, ანუ ბოლო 3 წლის განმავლობაში როგორ ვითარდებოდა ფინანსური ბაზრები და ამ ფინანსური ბაზრების განვითარებაში რა როლი ჰქონდა ბლოკჩეინ ტექნოლოგიას და კრიპტოვალუტებს, დამერწმუნეთ, რომ ჩვენ არ გვაქვს იმის საფუძველი მომავალი 3 ან 5 წლის განმავლობაში ვარაუდოთ, რომ სხვა რაიმე ალტერნატიული უფრო კარგი ჩაანაცვლებს ბლოკჩეინს ან თუნდაც კრიპტოვალუტების ინსტიტუტს. ფაქტია, რომ თქვენ ახსენეთ ვორენ ბაფეტი როგორც სახეხატი ძველი ტრადიციების მიმდევარი ინვესტორი. ამის არ ვშთამიდა მე, ვორენ ბაფეტი წარმოადგენს ძველი თაობის ძალიან მაგარი ინვესტორს და დარწმუნებული ვარ, რომ ვორენ ბაფეტმა რაც თქვა ბიტკოინზე და მათ შორის კრიპტოვალუტებზე, ეს ადამიანი თუ ვთქვათ იქნება კიდე ასე ვთქვათ აქტიურად ჩართული ამართულებით 2 ან 3 წლის შემდეგ აბსოლუტურად განსხვავებულ მიდგომებს და ვთქვათ
ასე ვთქვათ, შეფასებებს მოვისმენთ ჩვენ არა მარტო მისი, არამედ სხვა ასევე, ასე ვთქვათ, ძველმოდური JP Morgan Chase-ის, რა თქმა უნდა, როგორც JP Morgan Chase-ის, ასე ვთქვათ, აღმასრულებელმა დირექტორმა წაიღო თავის სიტყვები უკან და ბოდიში მოიხადა ის, რაც მათ თქვა, ვთქვათ, ბიტკოინზე, ასევე დარწმუნებული ვარ Warren Buffett და ბევრ სხვა ცნობილ, ასე ვთქვათ, hedge fund managers მოუწევს ამაზე საუბარი უკვე პოზიტიური მიმართულებით. აქვე მინდა სუსტებს განსაცდელიელით, რა თქმა უნდა. აქვე მინდა ხაზი გაუსვა, ასე ვთქვათ, ევროპულ ბაზრებსაც და იმ მიმართულებას, რასაც ქვია ევროპაში, ასე ვთქვათ, კრიპტობაზრების რეგულაციას 13 თებერვალს გააკეთა განცხადება ევროპის ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა მარიო დრაგიმ, რომ ისინი არ აპირებენ დაარეგულირონ არც ბიტკოინი და არც სხვა კრიპტოვალუტები და ისინი იქნებიან თვითრეგულირებადები. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ევროპაში აქვს საკმაოდ კარგი ბჭყალებში დამოკიდებულება, თუმცა უფრთხიან ჯერჯერობით მსგავსად ამერიკის დაანონსებას, ვთქვათ, რაიმე ისეთი საკანონმდებლო ინიციატივების, რომელიც დაარეგულირებდა ამ მიმართულებას, მაგრამ მე მგონია მაინც რომ ყველაზე დიდი ეკონომიკა არის განსაზღვრელი ზოგადად კრიპტობაზრების განვითარების ტრენდის და რა თქმა უნდა, როცა ამერიკის ხაზინის დეპარტამენტი, ფასიანის ქაღალდების კომისია და სასაქონლო ფიუჩერსების კომისია აკეთებს განცხადებას, რომ ეს არის კარგი, ეს არის პოზიტიური, უნდა გადავიდეთ მსუბუქად და უნდა გავაკეთოთ რეგულაცია ფულის გაერთრების და KYC-ის კუთხით, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვნად განსაზღვრავს თუ არა დიდწილად კრიპტობაზრების განვითარების გარდაულობას და იმას, რასაც ქვია ციფრული ეკონომიკა, კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო. და ალბათ Forbes-ის ვთქვათ ლისტებში კრიპტოვალუტებით გამდიდრებულ ვთქვათ ადამიანების რაოდენობასაც სხვა შორის ამაზე არის რეიტინგი, რომელიც მომდევნო ნომერში გვექნება კრიპტოსავალუტო სამყაროში გამდიდრებული ყველაზე დიდარი კრიპტოვალუტჩიკები ეს ბჭყალებში. ესეთი რეიტინგი შემოგთავაზა Forbes-მა უკვე წელს პირველად და ნამდვილად აღსანიშნავი. სანამ ეს რეიტინგი სრულყოფილი. ეს დავანტებდი კიდე ბოდიშ მოვიხდი. ანუ ბრიტანეთის მთავრობამ Brexit-თან დაკავშირებით გააკეთა განცხადება, რომ ასე ვთქვათ, კი Brexit-თან მიმართებაში ძალიან მნიშვნელოვანია ბლოკჩეინის გამოყენება, რომ სულ ყველაფერი მოხდეს, ასე ვთქვათ, მსუბუქად ამ პროცესისგან გამოსვლა, კი, ნაკლები და ნახარჯები და დამერწმუნებით, რომ ყველაზე კონსერვატიული ფინანსური მიმართულება ევროპაში არის ბრიტანული, ეს არის ვთქვათ ლონდონი. საბანკო ინოვაციებიც კი ბოლოს ინერგება ხოლმე, როცა ბრიტანეთის მთავრობა, ყველაზე კონსერვატიული მთავრობა მსოფლიოში აკეთებს განცხადებას, რომ Brexit-დან მსუბუქად გამოსვლის ყველაზე კარგი საშუალება იქნება ბლოკჩეინი, დამერწმუნეთ, ჩვენ ქართველებს ის გადაგვრჩენია, რომ ვიამაყოთ, რომ ჩვენ ბრიტანელებს ადრე ქონდა ბლოკჩეინით სარგებლობის და გამოყენების ფუფუნება. თემი, სანამ დავასრულოთ რუბრიკას, დღეს ანალიტიკაში ძალიან საინტერესო თემა გაიშლება, რომელიც გუშინ პრემიერ-მინისტრმა მთავრობის სხდომაზე გააცნო მინისტრთა კაბინეტის წევრებს ინიციატივა საკანონმდებლო ეკუთვნის ფინანსთა სამინისტროს. როგორც ფინანსის შეფასება მინდა მოვისმინო იმ ცვლილებაზე, რომელიც მცირე მეწარმეებს შეეხებათ სულ მალე. ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები დაიწყო თავისი მინისტრობის, ასე რომ ვთქვათ, პერიოდი ბატონმა მამუკა ბახტაძემ. მან გააკეთა მნიშვნელოვანი ცვლილება დერგის დაბრუნების კუთხით და მე ადრეც აღვნიშნე, რომ ბოლოს 25 წელია ვერც ერთმა მთავრობამ ვერ შეძლო ის, რომ გადასახადის გადამხდარებისათვის დაებრუნებინა თავიანთი ზედმეტობა დერგის სახით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება. ეს ცვლილება ამუშავდა ახალი წლიდან და ნებისმიერი ის ადამიანი, ვინც არის ბიზნესში, შეგიძლიათ მარტივად კითხოთ, მათ უბრუნებენ თუ არა დერგის მოთხოვნის შემთხვევაში. მანამდე აღსრულების პრობლემა იყო, მანამდე საკანონმდებლო არა, მანამდე ასე ვთქვათ, იყო ის, რომ თუ შენ გააქვს ზედმეტობა, თუ გიგროვდება ზედმეტობა, უფლება გვაქვს ეს დაიბრუნოთ, თუმცა აღსრულების მექანიზმები იყო საკმაოდ რთული. მოდები არ იყო დაგუბრებული სავალდებულობის და პლუს ამას კიდე როგორც წესი, ანუ ტრადიციულად ზედმეტობას ანუ დერგს უბრუნებდნენ მხოლოდ მხოლოდ ექსპორტიორებს. ეხლა ასე ვთქვათ, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ექსპორტიორი ხარ თუ იმპორტიორი, თუ გააქვთ თქვენ დერგს ზედმეტობა ამას გიბრუნებენ. ეს ჩვენს ბიზნეს წელს ფუფუნებას მიცემს, რომ დაიბრუნოს უკან დაახლოებით 600 მილიონ ლარზე მეტი, ამას ემატება პლუს დაახლოებით 500 მილიონ ლარზე
მეტი რეინვესტირებული დღეს არ დაბეგრა და მილიარდზე მეტი პირდაპირ ინვესტიცია, ანუ რეინვესტირება სახელმწიფოს მხრიდან ქართულ ეკონომიკაში დამერწმუნეთ ეს საკმაოდ კარგი მაჩვენებელი იქნება GDP-ის ნაწილშიც. ბოლო ცვლილებების დაანონსება რაც შეეხება ბოლო ცვლილებები, რაც მე მოვისმინე ბატონი მინისტრისგან არის გათვლილი მცირე ბიზნესის ახალისებაზე და მცირე ბიზნესის, ასე ვთქვათ, პროპორციის გაზრდაზე ჩვენს ასე ვთქვათ, შიდა ეროვნულ პროდუქტში ძალიან მნიშვნელოვანია. მცირე ბიზნესი არის, ასე ვთქვათ, დღეს საკმაოდ მცირე პროპორციით წარმოდგენილი საგადასახადო შეღავათების კუთხით. ანუ ესე იგი, მსხვილ და წვრილ ბიზნესებზე, ანუ ისეთ დისპროპორცია გვაქვს, რომელიც არ არის მახასიათებელი ზოგადად ევროპული სახელმწიფოსთვის, რადგან იქ ეკონომიკის ხერხემალი მაინც ასე ვთქვათ, მცირე და საშუალო ზომის ბიზნესები. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ, მცირე ბიზნესი და დიდი ბიზნესი, ანუ რაღაც არის. ხო, აი ეს შუა ორი უკიდურესობა გქონდა ჩვენ 100.000 ლარამდე და 100.000 ლარის ზემოთ. დღეს ეს ამ მნიშვნელობა აიწია ძალიან მარტივად რომ მოყვეთ 500.000 ლარამდე, ანუ ყველა ის პირი ამ ეტაპზე ვფიქრობ რომ ეს არის ძალიან კარგი და დარწმუნებული ვარ რომ შემდეგი ნაბიჯი იქნება 9 მილიონიდან მილიონისკენ, ოღონდ ეს ალბათ უფრო მოგვიანებით მოხდება, თუმცა ეს ცვლილება რაც ფინანსის სამინისტრომ გაატარა უკვე წლის დასაწყისი და დარწმუნებული ვარ ეს დამატებით ეფექტს გამოიღებს, პლუს ასე ვთქვათ, მოგების გადასახადის რეფორმა, დერგეს დაბრუნების რეფორმა და ეს რეფორმაც ანუ ეს აჩენს ქვეყანაში პირველი გრძელ ფულს და მეორე უფრო მეტ ფულს უტოვებს გადასახადის გადამხდელებს თავიანთი ასე ვთქვათ საქმიანობისთვის. დარწმუნებული ვარ რომ ის რა რეფორმას გაკეთდა დღეს ეს არის 100.000 ანუ ეს არის რეფორმა რომელიც ეხება უშუალოდ მცირე ბიზნესის ზღვარის გაზდას 100.000-დან 500.000-მდე და გადასახადის 5%-დან 1%-მდე ჩამოწევას რამე დრამატული ზემოქმედება ექნება ზრდის მაჩვენებლებზე წლის მე ანუ ერთი მაჩვენებელი რაც ცალსახად ვიცით ეს არის რეინვესტირებულმა მოგების გადასახადმა ეკონომიკურ ზრდაზე მოახდინა net effect-ის ზრდა 0.6%-იანი. ეს 9 მილიარდი ლარის რეინვესტირების ფონზე. როცა ამას დაემატება მინიმუმ 600 მილიონი ლარის უკან დაბრუნება, ანუ დაახლოებით ეს ალბათ აცდება უკვე მინიმუმ 1%-ს GDP-ის ზრდის კუთხით და პლუს ამას დაემატება კიდე ეს ბოლო ძალიან კარგი ცვლილება ზღვის აწევა 9 მილიონ ლარამდე და გადასახადის ჩამოწევა 5%-დან 1%-მდე. აქაც დარწმუნებული ვარ საკმაოდ კარგი ეფექტი ექნება და საერთო ჯამში 2018 წლის ეკონომიკურ ზრდაში საკმაოდ დიდი პროპორციით აისახება ის სამიცვლილება, რაც ბოლო პერიოდში ფინანსის სამინისტრომ გაატარა. ანთემზე კიდევ ვისაუბრებთ, ჩემს პარტნერის კიდევ ერთი აღიარება უნდა მოგივაცოთ. მადლობა დღევანდელი ეთერისათვის. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. საქმიანი ვასრულებთ. დღეს ამით შევხვდებით ორ შაბათს ერთმანეთს პირველ ეთერში ზუსტად 8-ზე წინ ქალების ნარატივი გელოდებათ და რა თქმა უნდა ანალიტიკას ეთერი ელენე კვანჭელასთან ერთად ზუსტად 3-ზე საღამოს 22 საათი და 45 წუთზე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.